morgen ist halt noch ein Kreis. Sachen zu verdummen, sie ist ratzchte Böchle. Sakartolochitz, nur religiöse Sachen, Sporangschi. Ach, wana, es ist eine neue Story, ein Druck kompliziert zu es. Amas tanche darebit. Ko alas tanche darebit. Sakartolo ich ulis chreba. Das ist eine religiöse Ara, auch Sachen zu verdummen, ja. Und ich arne, Sachen zu verdummen, ist religiöse Ara. Arsat არის აი ევროპის არც ერთ ქვეყანაში არ არის რელიგია სახელმწიფო დონეზე. 600 საუკუნეებში იყო და რეფორმაციამ გარკვეული წვლილი შეიტანა და სახელმწიფოს წამოგა გამოგლიჭა ხელიდან და ხალხს დაუბრუნდა ხალხს ინდივიდუალურად. და სახელმწიფოს დაუტოვა რა იცი აი ამ კეისრის იმაში აი ჰუმანიზმით მოწყობა ქვეყნისა კანონიერება და სამართალზე. სამართლის გათვალისწინებით. თეოკრატია რომელიც აი ისტორიაში არის აღწერილი ბიბლიის მეშვეობით ხოლმე მხოლოდ ისრაელს ჰქონდა ერად რო ჩამოყალიბდა ნუ ერად პირობით ისრაელის სახელია რა იაკობმა სახელი შეიცვალა და პიროვნებაში თავი მოიყარა მისმა სახელში ესე იგი მოიყარა მისმა ნაშიერმა რო გამრავლდა მთელი 430 წლის განმავლობაში და მე ვიღეთ 2 მილიონი ნახევარი და მე სახელი გავრცელდა და დაედო ერთი პიროვნების სახელი მთელ ისრაელს ესე მოიხსენება და იცვლება ხან ებრაელს უწოდებენ ხან ისრაელს ხან პალესტინას ადგილის მიხედვით ხო და ვარც ეს საიდან იღებს სათავეს და რაღაცა გაქვეული არის ამ წარმოდგენებში ადამიანი და ეს ბოღმას ბადებს და შურს გამიგეთ ერთი ერის უპირატესობას თითქოს აღიარებს რომელიღაც ადამიანი რომელიც თაყვანსცემს ამერს ზოგი აგინებს მას და ეს სწორი არ არის. ხო, თუ მივდევთ ჩვენ ეროვნული გაშემეცნების თვალსაზრისით ჩვენ გავშვით კითხვა საიდან ავართ, როგორ ავართ და სამყაროს რა ძირები აქვს, თავის თავადია შექმნილია, აი ეს კითხვები სვამთ და სანამ სახელმწიფო ჰუმანურ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდებოდა ფსევდო თეოკრატიული სახელმწიფო იყო ეგვიპტე, ასურეთი, ბაბილონი, რომლებიც ხელული სამყაროდან ადამიანი, რომელიღაცა დინასტიის წარმომადგენელი რო გამოიმარჯვებდა და ჩაუდგებოდა ერთ სათავეში, შეითავსებდა რელიგიასთან ურთიერთობას, რაღაც მეტაფიზიკურ ძალებს და თითქოს ის აღმატებული იყო და ღმერთიდან იყო. ამიტომ საჭირო იყო შეექმნათ წარმომადგენლები რელიგიური წარმოდგენები და გაემაგრებინათ ეს ხედულება და ასე ჩამოყალიბდა აი ქურუმების კასტა და მთელი რიგი რაღაცეები, ხო? ხეთ ერთად იყო ეს შეწყმული ხან თანამშრომლობდნენ თან ხან ერთი აღიარებდა ერთის უპირატესობას, ხო? და სულად განსხვავდებოდა აი ისრაელი რომელიც ერთი ადამიანიდან აブラამი გამოიხმო იმ წარმართული ქვეყნიდან სახელმწიფო დონეზე იყო წარმართული სახელმწიფო დონეზე ამას იყენებდა რომელიღაცა სათავეში მოსული ადამიანი. როგორც რა მოიყენა ეს ძალიან ბევრმა შუა საუკუნეებში. მე ეს დაფიქრდა და სტალინმაც გამოიყენა, დაიბრუნა და ღმერთის სრულ წარმოდგენები თავისთავად დაემკვიდრა და შეერწყა წარმოდგენაში, ჯოგის წარმოდგენაში ღმერთი და სტალინი როგორც მისი გამოვლინება და მოადგილეობა. ამიტომ არის ნახეთ დღესაც აბნეულია ხალხი და წმინდანად რო არის გამოცხადებული, შეითავს ამას. ეს ადამიანი აკეთებს ამას. რაც შეეხება საქართველოს, აქ თანამშრომლობენ, აი როგორც ეგვიპტეში ქურუმები და ფარაონები, ხო? ასევე რელიგიური წარმოდგენების შეთავსებას ჰქონდა ადგილი იმპერატორების პერიოდში, მიუხედავად იმისა, რომ პოლითეიზმი იყო, მაგრამ ამ პოლითეიზმში მრავალ ღმერთიანობაში, ღმერთების დასში, ზევსის მოადგილე შეიძლება წარმოედგინა მოსახლეობას და წარმოედგინა კიდევაც იმპერატორს, რომელიც ის ღმერთი ანიჭებდა მას უპირატესობას და იყო ეს მჩხიბაობა და სახელმწიფო რანგში იყო აყვანილი მკითხავები რა, გონიათ არა? და ანუ გაუგებრობაში, რელიგიურ გაუგებრობაში არ შეიძლება დავეტოვებინათ ღმერთს, არც დატოვა, უბრალოდ არაქცევდა ყურადღებას მოყოლებული ედემის ბაღიდან, კაენი, აბელი, ღმერთი კონტაქტობს ამათთან, მაგრამ არ არის პოლითეიზმი. ხო, მრავალ ღმერთიანობა არ ახასიათებს ადამს, ევას, კაენს და აბელს. ერთია ღმერთი იციან.
დროში რო გავიდა და გავიდა და თაობა იცვლება თაობა მე თანდათან ეს ყველაფერი მახინჯდება დეგრადირდება შორდება ღმერთს და ახლა შენი წარმოდგენები მაინც გექნება იმიტომ რომ ადამიანი დაბადებით დაკავშირებულია რელიგიური ესე იგი დაკავშირებულია და დაკავშირების გაცნობიერება ხდება ახლა ქრისტიანი განსხვავდება იმით რომ კავშირი რელიგია გაცნობიერებულია მან იცის რომ კავშირი ვისთან აქვს ქრისტიანი და არ ქრისტიანი კიდე ებრძვის თავისუფლებისათვის და თავისუფლება მას პოლიტიკურ სივრცეში გადააქვს სოციალურ ეკონომიკურში და ასე შემდეგ და რელიგიას ყურადღებას არ ანიჭებს გამეგეთ ამ დროს თვითონ რელიგიურია და მისი კავშირი მის დაუნებურად არც იცის რომ სატანასთან არის და ის მხარეს სულ იბრძვის აქ სამოთხის დასამკვიდრებლად დედამიწა იგულისხმება ქრისტიანი არა ქრისტიანი აქ არ იბრძვის სამოთხის დასამკვიდრებლად ცხოვრობს უბრალოდ დროებით გამოსყიდულია ესე იგი სახელმწიფო დონეზე ქრისტიანობა აი ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა სხვანაირად თეოკრატია ღმერთის ძალაუფლება და დაყვება ეს შეწყდა შეწყდა მთელი რიგი მოსაზრებებით საღვთოწერილით ღმერთის ეს არის მონათხრობი არის სამყაროზე თავის თავზე და ადამიანზე შეწყდა და ადამიანს მიეცა უფლება თვითონ მართოს ქვეყანა მაგრამ თანდათან ღმერთის დისტანცირება მოახდინა და შეცვალა სხვა წარმოდგენებით ვინაიდან ბუნებაში მას აქვს აი რელიგიური წარმოდგენები დაბადებიდან ვიდრე მე-19 საუკუნემდე ან მე-18 მან დაიწყება თეორიულად რელიგიას წამყვანი ადგილი ჰქონდა და ამ რელიგიური სივრციდან გამოყვეს რელიგია ქრისტიანობა და ღმერთად ის არ მიიღეს იმიტომ რომ ქრისტეს არ უთქვია რომ სახელმწიფო რელიგიად გაეხადა ვინმეს არსად არ ფიქსირდება ეს აი ახალი აღთქმაში სახელმწიფოში მას არ უქადაგია ინდივიდუალურად ქადაგებდა და ამხელდა ფარისევლებს რომელიც სახელმწიფო რანგში იყო ასული და თანამშრომლობდა პოლიტიკოსთან. ფარისევლები პოლიტიკასთან არ იყვნენ, მაგალითად პილატე და ეს გადაწყვეტილები არ იყვნენ. იგივე არ არის დღეს. აი ეს უნდა გავარკვიოთ ჩვენ და როდესაც ამას ვლაპარაკობთ, ამას ვერასოდეს ვერ ავიყვანთ ჩვენ სახელმწიფო რანგში. ეგ არის გამორიცხული. არ თქვა ღმერთმა ეს არ მოხდება. იყო სახელმწიფო რანგში ეს და დაიწუნა რა ღმერთით არ უნდათ მართველობა სთხოვეს რომ აღარ გვინდა შენით მართვა გვინდა ადამიანით ო პირველ ეტაპზე ხო ჩაწერილია მეფეთა წიგნები შენახეთ თანდათან სად იწყება უკვე დისტანცირება და ბოლოს სუმთლად გაწყდა კავშირი და ადამიანმა თვითონ დაიწყო მართვა სახელმწიფოში და ღმერთზე წარმოდგენებს იტოვებს მხოლოდ ადამიანურსაც წიგნს ამახინჯებს ამის გამო ნახეთ ისრაელიერი ორად გაიყო ერთმა საერთოდ დაკარგა პოლიტიკური დამოუკიდებლობა და მეორე ხელიდან ხელში გადადიოდა და არასოდეს იგი დამოუკიდებელი აღარ გახდა რა 586 წლიდან ძველი წელთაღრიცხვით აი დღესაც არ არის ისრაელი დამოუკიდებელი იგი დამოუკიდებელია ანგლოსაქსური ქვეყნის წარმომადგენელზე ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებულზე ვერაფერს ვერ აკეთებს მაგდგარიშე ვერ გაბედავს უნდა შეათანხმოს. არ არის ის დამოუკიდებელი. ხო, თორე მას აქვს რაღაც ამბიციები ნაციონალური, რომ გაუქანოს ატომი და ხეთქოს ან ირანს და ან იმას. აქვს ეგ იარაღი მას. ნებას არ აძლევს ამერიკა. ხო, იყო რა, ტრამპის დროსაც და მანამდე კლინტონის დროსაც და მერე ობამას დროსაც იყო რა ისრაელის დაძაბული სიტუაცია ისლამურ ქვეყნებში. აი ახლაც არ აძლევს დასავლეთ უფლებას გადაუვაროს ხამას. ამის ფიზიკური შესაძლებლობები მას აქვს ყველანაირი არ მიწასთან გაასწოროს ეს მაგრამ წარმოიდგინეთ ნუ და არის შეიკრა ყველა და რაღაც ჰუმანიზმის პრინციპებით დღევანდელი საინფორმაციო საშუალები ომი უკვე საინფორმაციო საშუალებშიდაც არის რო იცოდეთ შეიძლება ფიზიკურ ომს იგებდე მაგრამ აგებდე საინფორმაციო ომს და აუჯანყეს ყველა და ყველგან ყველაფერი გამიგე და და ამოხრუჭა რა ნახეთ ერთ თვეზე მეტი გავიდა კაცო ორი თვე 7 ოქტომბრიდან გავიდა რა ნოემბერი ხო დეკემბერი ყოველ ხო 7 დეკემბერი თორე ერთ თვეზე მეტი გავიდა და ახლა ეს ისე რაფად გავიდა და რა ვიცი ეს ელვისებული ომი გაგრძელდა და გაგრძელდა და რა გონიათ რა ეს ხამასელების განადგურება არ შეუძლია და საერთოდ
ბუნდღა არ იქნება გაუჭვილოს ირანისკენ ისა. ესე იგი, ნახეთ, ისრაელი დამოუკიდებელი არ არის, ვერ წყვეტს საკითხებს თავის ავტონომიურად, როგორც სოლომონის დროს იყო. აი სოლომონი მთლიან წყვეტავდა საკითხებს თვითონ. და ღმერთს რო დაშორდა ის გადაწყვეტილება სწორი რომ მე ვერ მიიღო, მაგრამ დაღუპა ეგა მისი შვილი რომ მოვიდა, რად გაიყო. თანდათან ისრაელი ერი შორდება. აღა მე ჯერ თეოკრატია გაიცვალა მონარქიაზე იმ გაგებით რომ მონარქს უნდა ქონოდა მჭიდრო კავშირი ღმერთთან და მის ღმერთის წარმომადგენელთან და ყავდათ მათ წარმომადგენლები და შეცნობებს უსწორებდა ხო წარმომადგენელი ღვთის კაცი რომელსაც გამოცხადების გზით ქონდა კავშირი ღმერთთან პირველი ასეთი იყო სამუელი სამუელი არ უჯერებდა საული აი და თვითონ რატომ დაგეკვენდება რო შენ? იმიტომ რომ საულთან ღმერთს არ აქვს კავშირი. ბიბლიური საული ეგოლის ხმა. მას არ აქვს ურთიერთობა ესეთი რომ არც გამოცხადების საფუძველზე არა. სამუელთან უნდა დაელაპარაკოს. სამუელთან კავშირი კიდე ადამიანს ეჭვში ჩააგდებს რომ იქნებ შენ მატყუებ. მე ვარ მეფე დახლე შენ შენ რატომ დაგეკვენდება რო? არის ეს ცნობა. აი როგორც მაგალითად ვთქვათ ახლა შიოლაშვილს რატომ უნდა დაექვემდებარო ბიძინა ივანიშვილი, ხო? რა განა არის ის ბიძინა, რომ ეს ახლა არანაირი კავშირი არ აღმერთან? ხო, ამიტომ კონფლიქტი რომ არ მოხდეს ამ ორ მხარეს შორის, შერიგებას აქვს და ძალაფლების განაწილებას და თანამშრომლობას. ეს ახო ბიბლიიდანაც არის ჩვენ რო გავყვეთ მაგას. ესე იგი თეოკრატია გამორიცხოთ. ჯერ თეოკრატია ეს ღმერთის თანათანობი გამოვლენება რო იყო, მაშინ კიდე გამართლებული იყო. ეხლა საერთოდ გამორიცხულია ღმერთი, არავის არ ეცხადება. ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის, რომ მას ღმერთი ეცხადება. გამორიცხულია. ასე რომ სახელმწიფოში არავინ არ იქნება, თქვათ, ისეთი როგორც ნათანი იყო, დავითს რო ყავდა, რომ ის ღმერთი ელაპარაკებოდეს და შეცნობებს უსწორებდეს სახელმწიფო საქმეებში პრეზიდენტს და იმას. არე გამორიცხულია. ასე რომ სუფთად ჰუმანიზმით ხდება სამყაროს მართვა და ამის შედეგად ადამიანმა დაუშვა რელიგიური წარმოდგენების მრავალფეროვნება და თავისუფლება რელიგიური თავისუფლება მონოთეიზმი დაიყვანა პიროვნულ პოლითეიზმზე ამა ლიდერობა იყო ხელ დღეს ეს მოცემულობა არის ვინაიდან ღმერთი არავის არ ეცხადება ვერ გავიგებთ ჭეშმარიტება ამ საკითხთან აი რელიგიურ საკითხთან რომელია რომელი მიდან მოდის არ ეცხადება არც მუსულმანს ღმერთი არც ბუდისტს არც ქრისტიანს ღმერთი არ ეცხადება არა ამდა ერთ-ერთი დოკუმენტი შესამოწმებელი არის ამ რელიგიური წიგნებიდან ყველაზე მო ჩამოთვლილ რელიგიის წარმომადგენლებს თავიანთი წიგნები აქვთ თეორიები ბუდისტური ლიტერატურა ხო ისლამის წარმომადგენლებს ყურანი აქვთ ხო რომლის ავტორები არიან ადამიანები და ასეთივე რანგში გაიყვანეს ბიბლია თან ბიბლია ორად გაყვეს ახალი და ძველი აღთქმა ძველი აღთქმა იუდაველებს დაუტოვეს ახალი აღთქმა ევროპის ქვეყნებში გავიდა და კონტინენტებზე დაიწყო ეს რელიგია თან კიდე იმ ქვეყანაში სადაც არის დემოკრატიული წყობა პარალელზე სხვა რელიგიური წარმოდგენებითაც არის ადამიანები და აი ესეთი დააწყნარეს ეს. ხედავთ, ვინაიდან გამოცხადება არ არის, კონფლიქტიც არ არის. თუ რომელიმე სულელი იტყვის გამოცხადება მაქვს და დააყენებს ამას ისეთ დონეზე, სხვა რელიგიის წარმოდგენლები აუჯანყდებიან. ამიტომ ტყუილი მხილებული იქნება და ეროვნული მოტივებით რელიგიაც უკვე ესეთი ალყაშია მოქცეული. ეროვნული რელიგია თუ დაწარმოებს რომელიმე ქვეყანა ან ინდოეთი ან მუსულმანები და იმათ შეავიწროებენ. ხო, დღესდღეობით ქართულ სივრცეში რელიგიას ეროვნული დანიშნულება აქვს. ერის კეთილდღეობას გამოცხადება მათ არ არის. შესაბამისად, საქართველოს სივრცეში რელიგიური წარმოდგენების საფუძვლად წიგნი არ დევს. კრებული არის მითოლოგიური წარმოდგენები და ისტორია არის. და შესაბამისად ქვეყანა არ შენდება, ხო? ამ ხრი დასავლეთი უფრო წინწასული აი ამ დედამიწაზე ცხოვრების მოწყობის საკითხში. არც დასავლეთს ეცხადება ღმერთი რო იცოდეთ.
ვერანვერ იტყვის ამას, არც მთავრობის დონეზე და არც დაბალ დონეზე. არც ინდივიდუალურ დონეზე ღმერთი არავის არ ეცხადება რა. გამოცხადება შეწყდა რა, შეწყდა. უკანასკნელი მოციქული, ქრისტეს მოციქული, უკანასკნელი და ეს იყო იოანე მახარებელი. აი იმას რო გამოეცხადა დამთავრდა. და მისი ناقოფი არის დამატება ციგნი რაც აკდა გამოცხადებას იმითო ქონდა აზრი და დაამთავროს რა ეს წერილობითი ფორმი და ამის გამრავლება და გავრცელება დაიწყო. აი ეს კი მართლაც ყველა ქვეყანაში შეაღწია. 2000 წლის მანძილზე იარა ამან და მიუხედავად იმისა სხვა რელიგიური წარმოდგენები ამას ებრძოდა დომინანტი მაინც ეს ციგნია მსოფლიოში. და ეს ტირაჟით ყველაფრი თარგმანებით ხო ამ ციგნიდან ამოდის დანარჩენი ციგნები პარალელებს არის იგივე ბუდიზმში ბევრ ამის აქიდან უფრო ახსნით რა არის როგორ არის იმიტომ რომ რელიგიის სათავეში მოიაზრება ადამიანი და ღმერთი თუ ადამიანი ღმერთთან არის სწორი წარმოდგენა აქ ამაზე და ასეთი არის ვთქვათ ვინც ღმერთთან იყო ეს წარმოდგენა ციგნის სახით თუ არა და არ გექნება სწორი წარმოდგენა და სწორედ ეს ამ სწორი წარმოდგენაზე აშენებული და დაფუძნებული ციგნი გვეუბნება თუ საიდან მოდიან ადამიანები. ასე რომ ბუდიზმიც ეს დამახინჯებული წარმოდგენაა ღმერთზე. მუსულმანობა დამახინჯებული ადამიანური დონით არის წარმოდგენა, სურვილი. ეს კაენის ხაზი არის, მორწმუნეები არიან. კაენის ხომ რწმენა ჰქონდა? მორწმუნე არ არის არავინ. აი ვაყობთ ადამიანებს ურწმუნეობა და თქვათ მორწმუნეობა ეს შეცდომა არის. თელერად კაცობრიობაში ადამიანი მორწმუნე არის. აი საქართველოს ხო ეს ტერმინი მორწმუნე ხარ? რა იგულისხმება? მორწმუნე არის ესე იგი საგნის საგანიც უნდა გამოსაწყოთ და პიროვნება რწმენა ვისი და რისი გაქვს. და ახლა როგორი ავტომატურად როგორი იგრძნობა ეს რა კიღა მორწმუნე ადამიანი ითვლება ის ვინც ღვთელთან დადის და რაღაც რიტუალებს ატარებს და მეორე ვინც არ დადის ურწმუნოა? აა ურწმუნო როგორი შეიძლება დადიოდეს? იმას რწმენა აქვს შენგან გასხვებული სამყაროზე შეხედულებ სოციალურ წყობაზე და აი შენგან განსხვავებით იმის ირწმენით უფრო შესაძლებელია დედამიწაზე ცხოვრება ვიდრე აი ამ მორწმუნე დებილი რო დადის საქართველოში. ვერაფერს ვერაკეთებს მოგდელი ხო? და ურწმუნო მისთვის ურწმუნო ადამიანის მატერიალური მიღწევებით ცხოვრობს. ხვდებით როგორი მდგომარეობა არის? ამიტომ ეს საკითხები ქრისტიანული საკითხები, ესე იგი, სახელმწიფო დონეზე ჩვენ ვერავის ვერ გავაქვს ქრისტიანებს, თეგარი ტყუილი. გამოცხადება შეწყდა და ციგნმა გავრცელება რო დაიწყო ინდივიდუალურად ადამიანი თავის გულის კარებს თუ გაუღებს, იგი უკვე არის მორწმუნე ცოცხალი ღმერთისა და იგი ხელურ სამყაროში მდგმური სტატუსით სარგებლობს. დროებითი ცხოვრების შეგრძნება აქვს. და ხო ცხოვრობ, ხო უნდა იცხოვრო, აი, როცა ტურისტულად მოგზაურობთ ქვეყანაში, ხო გაქვთ სტუმრის სტატუსი და ცხოვრება ხო გინდათ მე სასტუმროში რო ცხოვრობთ? თქვენ ცხოვრობთ შვენივრად, ხო? აი სტატუსი გაქვთ გმორის ან რენტაში დაქირავებულ ბინაში. ის თქვენ სტატუსი გაქვთ, ცხოვრობთ, ხო აგზელებთ ცხოვრებას. ნივთებიც აგაქვთ იმ სახლში, მაგრამ სახლი არ არის თქვენი. აი ქრისტიანს ესეთი ის აქვს წმინდა რო აი აქ რო ვარ, მე ჩემი არაფერი არ არის, მაგრამ ცხოვრობის უფლება მაქვს. ხო, და გარკვეული ჩემი ინტელექტუალური შესაძლებლობებით რაღაც გაკეთების ისეც მეძლება საშუალება, ხო? აი ამ შეგნებამდე ვერ მივიდა ხალხი. ან სახელმწიფო რანგამდე აყავთ რელიგია და ამას იყენებს ისევ ჰუმანური ის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები იყენებენ რელიგიას. საქართველოს შეხო რელიგია პოლიტიკოსების სამსახურში დგას. ამიტომ არ ამ მოსახლეობის კეთილდღეობას ნახეთ რაღაც აფერხებენ გამთარებას ხო სოციალურ თვალსაზრისით. თვითონ კარგად არიან. ხო. ამიტომ საქართველოში ამ რელიგიამ სახელმწიფო სტატუსზე ვარი უნდა თქვას, დაფინანსება უნდა შეუწყდეს და სეკულარული გაჯანსაღებული ცხოვრება უნდა დაიწყოს და რწმენა რაც შეეხება ინდივიდუალურია და ვისაც რა უნდა იწამოს. აი ეს მოცემულობა ვერ გადახდებით ამას. რამდენიც უნდა გაიჭი ტყლიპზე რომ გაიხესტი პიროვნება, ვიდრე მეორე თმოსვლამდე. იესო ქრისტეს მეორე თმოსვლა იქნება თეოკრატია ხილულ სამყაროში. აი ეს იქნება
უკვე მართველი მსოფლიოს, აი ხელურ სამყაროში. მანამდე არა. და ამას გარკვეული მიმბაძვილი და პლაგიატი სატანის სახით აყავს, რომელიც ამზადებს ახლა ადამიანებს აი სფეროში შესაყვანად, სადაც უკვე განწერული იქნება ძალიან ბევრი. ეს ღვაწერელია გამოცხადების ნიადაგზე ციკში, ესხატოლოგიურ ციკში. მთელი ესხატოლოგიური წიგნი მეექვსე თავიდან მე-18-ის ჩათვლით არის საშინელება. იქ ეკლესია აღარ ფიგურირებს. ამიტომ შეცდომა არის, როცა ადამიანს უნდა ეს სახელმწიფო დონეზე აიყვანოს. უფრო მეტი, შეცდომა ადამიანი ქრისტიანი მოჯდეს პრეზიდენტად და რამე გააკეთოს. იმას იქიდან ღმერთი არ დაუშვებს, თორე აიყვანდა ღმერთი მაკდონეზე, აიყვანდა. ქრისტიანი პრეზიდენტი არასოდეს არ მომავს სახელმწიფო სათავეში. ის გამოიყენებს რელიგიას, ხო? დასავლეთს ეს აღარ ჭირდება. არა, მორალის თვალსაზრისით ჭირდებათ. აი ახლა მორალური შინდაც აღარ ჭირდებათ ქრისტიანობა დასავლეთში. ხო. იმიტომ რომ სახელმწიფო ადგენს მორალის ნორმებს და ეგრეთ წოდებული ისეთ რელიგიაში, სადაც ეს იკრძალება მორალი იმ რელიგიური წარმოდგენების სახით, რომელსაც იგი ახორციელებს, აი მას უტევს სახელმწიფო და შეიჭრა ლიბერალიზმი. ყველა რელიგიაში უკვე თითქმის მორალი ზოგან აშკარად არის, ზოგან ფარულად. მორალს აწესებს თვითონ პიროვნებები. აი ამას თვალყურს ვერ ვატევნებთ. აი სახელმწიფო დონეზე მორალი სხვანაირად არის. ოჯახზე წარმოდგენა სხვანაირი არის, არაბიბლიური არის. სექსზე წარმოდგენა არაბიბლიური არის. ეს მიღებული არის. დავით იძულებითი ფორმა ამას არ აქვს, მაგრამ სახელმწიფო ცხოვრებაში აქტიური ცხოვრების მონაწილეობის უფლება არ აქვს ესეთ ადამიანებს, ვინც იცავს მორალს, ვთქვათ, რომელიმე რელიგიაზე დაფუძნებით, ეს ბუდისტი იქნება, ინდუისტი თუ ქრისტიანი. ამიტომ ღრმად შეიჭრა ყველგან ესა რა გონიათ რა მუსულმანობაში მორალი სისპიტაკით არის დაცული და იქ მომათმავლები არ არის, ან ძალიან ცდებით. რა ასაბაგოთ მუსულმანობაშიდაც არის. რა ცოდვილი ბუნება იქაც არასწორი არის დამოკიდებულება ღმერთთან, ახლა რამდენხანს იქნები ახლა ვითომ წმინდანი იქა, ხო? უბრალოდ იქ ფარული ფორმაში არის და მაგის გამოვლენება ისჯება და გახმაურებაც არ შეიძლება, ხო? ასე არის ინდუიზმში. რა გონიათ მამათმალობა არ არის ინდუიზმში და პედოფილი არ არის? რას ლაპარაკობთ? რა გიყა ამ რელიგიურ იმაში ფარული ფორმა მიიღო? ამას სახელმწიფომ გარკვეული სტიმული მიანიჭა ამათ და გახსნა ეს კარტები და შევიდა რელიგიაში და გაუხარდათ, ხო? და აღარ აი ჰომოსექსუალისტური ქრისტიანული კერები არის ძალიან ბევრი, პასტორები არიან ჰომოსექსუალისტები და ლესბოსელები და არის გაერთიანება. ამავე დროს არის კაც თაყვანისმემო და სატანის კეიბატონო, აღარ სატანული გაერთიანებაც ჰქონდათ. სატანური წიგნებიც იწერება. მაგრამ ლიდერობაზე პრეტენზია არავის არ აქვს. ყველა შეთანხმდა, რომ სახელმწიფოს უნდა მართავდეს ჰუმანისტური მსოფლმხედველობა. ჰუმანიზმი, ადამიანი, ანთროპოცენტრიზმი. ესე იგი, ღმერთის ადგილი დაიკავა ადამიანმა, რომელმაც ღმერთის თვისებები მიიღო და გაერთიანებებმა. მორჩა, ის აწესებს ახლა რა იწამო და რა არ იწამო და ბიბლიური ღმერთი უფრო მკაცრი არის. ეს ყველაფერს ყველაფერზე იძახის, რომ ყველაფერი არის სატანური გარდა ჩემი. მე ვარ წმინდა, დანარჩენი არის უწმინდურები. ხო ამას მიიღებს ვინ მე? დღეს აი ქრისტიანობა ხვდებით, რატომ არ უნდა ადამიანი სახელმწიფო დონეზე ამისმა აყვანა, დაנגრევა იქნება ყველაფერს. ამ სახელმწიფო დონეზე არასოდეს არ აიყვანენ. იმიტომ რომ სახელმწიფოშია ცხოვრობენ სხვადასხვა წარმომადგენლები. და ისრაელში არც არავინ არ ცხოვრობდა სხვა წარმომადგენელი. იყო ერთი ოჯახიდან ერთი გენის და გვარის წარმომადგენლები. აბრაამის ოჯახი გამრავლებული და ეგვიპტიდან რო გამოვიდნენ, შეშენ მოყვა შერეული ქორწინების გამო და რა უბედურების წინაშე იყვნენ, ეს აღწერილი არის იმ ხეტიალში, 40 წელი რო ხეტიალობდნენ. ახალი თაობა დაიხვეწა და ახალი თაობამ მთლიანად აღთქმა დადო, რომელიც არ შეასრულა. და ქვეყანაში რო შედიოდა, არავისთან არ უნდა დაქორწინებულიყო, არ უნდა განქორწინებულიყო თუ რაღაც მთელი ამბები და არავისთან მათ არ უნდა დაეწყოთ მეგობრობა და რაღაც ამდაგვარი. მოკლედ ღმერთი და ეს ერი უნდა ყოფილიყო. თებით დაიცვა მე რეკა. არა, გამორიცხული იყო.
და მას მე ახლა როგორ ფიქრობთ ახლა ის რომელიმე ქრისტიანული სახელმწიფო თუ არსებობს ერთადერთი ვინც არის ერი ეს არის ისრაელი ერი ამას დაავალა ეგ და მან ვარი შეცვლა თეოკრატიის გამოვლინება იყო მხოლოდ ამხოლოდ მოსეს პერიოდში და მართლა მისი მითითებით მიდიოდა ყველაფერი აი მორალური კანონები მისი მითითებით იყო და ჩაიწერა აი ახლა ეს ყველაფერი წინში არის დატანებული და მოსახლეობის აი სივრცეში გაუშვეს ყველა ენაზე ესე იგი დღეს ქრისტიანობა არის ინდივიდუალური საკითხი ლაბარაკი არის ჩემი გადარჩენაზე სახელმწიფოს მე ვერ გადავარჩენ და სახელმწიფოში ვცხოვრობ მე აი ქრისტიანი კაცი ვცხოვრობ სახელმწიფოში კანადაში სახელმწიფოს რა შევაგუნო არ გადამრიოთ აი ეს მოცემულობა და ვისაც ის ოცნება აქვს რომ პარტიას დაარსებს ქრისტიანული დემოკრატიული პარტია აი ეს არის ტყუილი რა ხალხო რა სიცულელია ეგა აი ქრისტიან დემოკრატები არის ყოველნი ეს თარგამაძეები და დებილები რა ესენი არიან ქრისტიანები ასე რომ სატანა აკეთებს ამას რომ სახელმწიფოში შეიტანოს თავისი წარმოდგენები იმიტომ რომ სატანამ ადამიანს უთხრა შენი ქლები ღმერთიო და ამის უკან სატანა დგას და ქრისტეს და ღმერთს არ უთქვია რომ შენი ქლები ღმერთი შენ ხარ ჩემზე დაქვემდებარებული და მიიღებთ ისეთ ღმერთს რომელსაც თქვენ უნდა ემსახუროთ არა საულმა არ გააკეთა ეგა არა რა მე ვარ მეფე და ხო რა გემსახურო სამუელის ხო რა გარანტია არ მატყუებდე ან მოსე რა გარანტია მე არ მატყუებდე მიუხედავად იმისა რომ ხედავდნენ ხელული თეოფანიას ჰქონდა ადგილი მაგრამ მაინც ეწუშევა იცი ეს შეიტანს ადამიანი ცოდადაცემული ადამიანი სატანასთან რო არის ეს შეიტანს არ არის ეს ღმერთი აგერ კაენი კაცო ცოდადაცემული იყო და არ დაუჯერა რა ღმერთს რა არიღებს ნუ არიღებს ღმერთის მითითები თავანისემას და დღეს მითუმეტეს რას ლაპარაკობთ ამიტომ დღეს რა ხდება ახლა ისეთ ქვეყნებში რომლებიც შეთავსებით რელიგიური არიან აი ისლამის ქვეყნები და საქართველო რუსეთი ვერ ვითარდებიან ღატაკდებიან და ეს სახელმწიფოები სხვა სახელმწიფოს ემათხოვრებიან და რწმენით კეთრავახობენ სასაცილოა პირდაპირ ესე იგი წმენით საქართველო წმენაში არის სრულ წმენაში და აცხოვრებს დასავლეთ ეს დიდ მასშტაბით და პატარა მასშტაბით ნახეთ რწმენით მე ქრისტიანი ვარ და კანადის ჰუმანური ეს რა ქვია კანონები მაცხოვრებს ამას აკეთებს მთელი საქართველო რწმენით ფსევდო რწმენით ფსევდო ქრისტიანობით მთელი სახელმწიფო რწმენით ცხოვრობს მაგრამ აცხოვრებს დასავლეთი ამ პატარა მასშტაბში ჩვენ ვართ აქ დასავლეთში რომელიც ჰუმანური სახელმწიფოა მიდის გუგუნი კომუნიზმის შენებლობა და იგი ჩვენ გვაცხოვრებენ და რწმენით ვირჩევენ სასიცოცხლო რწმენას იმ ქვეყანაში რომელშიც უამრავი რწმენის გამოვლენა არის ხო მოკლედ პლურალიზმი მე ამდენი და ქრისტიანობას მიეწება თავისუფლად არავინ არ მიგზალავს ახლა ბუდისტი გავხდე არავინ არ გამომეკიდება მუსულმანი გავხდე კანადაში ანუ შამანისტი ვიყო არავინ გამორიცხულია ჩემი არჩევანი არის ავიღე კანადაში სახელმწიფო კანონები არის სახელმწიფო კანონები აქ ცხოვრებას გვთავაზობს არ მიგზალავს წარმოდგენებს იქითა ცხოვრებაზე მაგრამ აქ ხელი არ შემიშალო შენი წარმოდგენებით ამიტომ მე არა მაქვს უფლება სახელმწიფოს შევეტაკო მე და იცი რა არის სწორად არ აღშენებ ამ სახელმწიფოს უკვე ქრისტე ეს უკვე პრეტენზია არის მონარქიული წყობა შევცვალო თეოკრატიული ღმერთს ეს არ უთქვია ის მოვა მაინც ის მოვა თეო მოვა მისი ძალაუფლება გავრცელდება მაგრამ მე უნდა დაველოდო ამიტომ აქ მე რო ველოდები არა მაქვს რაღაც იმისი ხუშტური იქნება თუ ჟინი რომ სახელმწიფოში აბა ქრისტიანები შევიდეთ და ესე გამოდის რომ ჩვენ ქრისტიანები რომ მოვალთ სახელმწიფოში როგორ უნდა მართოთ ამერიკა სადაც ყველანაირი ქვეყნიდან არიან ადამიანები აქ თამოყრილი ხვატყდება ომი ღმერთს ხარ დაუვალებია ეგა აი როცა ის მოვა ჩვენ ქრისტიანები მასთან ერთად ვიქნებით აი მაშინ იქნება თეოკრატია და ჩემი რწმენა ემთხვევა იმ თეოს რომელიც სახელმწიფო სათავეშია პლანეტაზე და მორჩა დამთავრდა ახლა კი მანამდე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ვექვემდებარები კანონებს რომელიც სახელმწიფოშია გავრცელებული რომელიც მაცმევს მაჭმევს
ჩემს პროფესიას ვისწავლი და რწმენაში ხელს არ მიშლის. ზივარ და მწამს ეს არა, გულწრფელად, ნამდვილად დაბადებული და მორჩა. და უფრო და უფრო მე მდგმურად გვრძნობ თავს და ჩვენი უფროსები სახელმწიფო დარგით პატივს გვცემენ, გამიგე? ჩვენი მოკრძალებული ცხოვრების გამო მათი კონკურენტები არა ვართ. რამდენია ასეთი ადამიანი დედამიწაზე, როგორ უღარ გავიგო მე? და ვისაც უგიტინებს, რომ ქრისტიანული გაერთიანებით სახელმწიფოს მართავს, ის ქვეყანას დაანგრევს. აი საქართველოს რატო ვერ აშერებს სახელმწიფოს, ვერ ხედავთ? ქრისტიანული ნომინალური იმით ცდილობენ, რომ აი რამდენი მღვდელი ჩევა, აი ეს ყველა გააკეთე, ეს მე რამდენი ხანია, კაცო, 1600 წელია ეგენი არიან სათავეში, მღვდელები და მღვდელთან დაახლოებული ბაგრატიონები. სულ აწიოკებული იყო ქვეყანა, გიფიქრიათ ამაზე? დასავლეთი მიხვდა რა ამას, სახელმწიფო დონეზე ქრისტიანობა, რეფორმატორების დამსახურება ის კი არ არის, ვთქვათ, პირველი მანდამაინც თარგმანი ნაციონალურ ენაზე. დამსახურება ის არის, სახელმწიფოს წაართვა ფსევდო თეოკრატია. აი მართლა ნამდვილი არის, ღმერთი აქ დაეხმარა ამათ, მაგრამ ღმერთი არ შეგიწყობს ხელს, რომელიმ ამ შექმნას ქრისტეს სახელით პარტია, დაჯდეს პარლამენტში და ტვინიაურიოს ხალხს. გამართლა ვთქვა, ქრისტიან დემოკრატები ევროპაშიც იყო, გერმანიაში, საქართველოში და ზეგდო ექვსი ექვსი კაცი პარლამენტში. და ისინი ქრისტიანები იყვნენ? ჩამოგითვალოთ გვარები? აი თარგამაძე, გიორგი ახვლედიანი, შემდეგ კიდე იყო ის იმედის ჟურნალისტი გოგონა როზისიკა. ექვსი კაცი იყო იქ პარლამენტში სააკაშვილის დროს, შეითითხნა უცებ და ადრე სხვა პარტია იყო, მერე უცებ გამოიწვა ქრისტიან დემოკრატები და დაჯდნენ პარლამენტში. ახლა ისინი ოპოზიციაში არიან, სულ ყველა, ზოგი ნაცებში, ზოგი ქოცებში, ის ექვსივე. მაგდანიკაშვილი კიდე, აი იმედში რო არის ის გოგონა და უკვე გაქალია. ამით ეტყობათ რამე ქრისტიანობა ის? ასე რომ არ გვინდა რა ეს ქრისტიან დემოკრატიული რაღაცა პარტია. ესეთი რამე გამორიცხულია, სათავეში არ გაგიშვებს, არა. არა, იმიტომ რომ ანტიქრისტეს პერიოდი არის. ანტიქრისტეს პერიოდი რო არის და ანტიქრისტე უნდა შემოიდეს, მისი ხალხი სწორედ იმ წმენით არიან, რომ ადამიანი არის ღმერთი. ადამიანი ადამიანს უთითებს, როგორ უნდა იცხოვროს და შენ უნდა გაჩერდე. აი ქრისტემ არ წაიყვანა ხალხი საომრად რომის იმპერიის და არც განთავისუფლა, დატოვა ისრაელი იმ მდგომარეობაში, რომეშიდაც იყო. ხო გადაირიმნენ ისინი ყოვლის შემძლე ღმერთმა. ესე იგი ვერ გაიგეს რა ამის რა ფუნქცია იყო. აი ეგონათ, რომ აი მოვიდა მეფე, ხო? ჭეშმარიტი მეფე მართლა ეგ არის, მაგრამ დაასდებდნენ, რომ ჰა, ეხლა როდის გამთავისუფლდებით? მაწინასწარმეტყველებია, რომ მოხდება ეს. იერუსალიმში რო დაჯდება ის ისრაელ ერთთან, იქიდან იქნება მართლობა რა, ყველანაირად, ხო? ყველანაირად. 1000 წელით იესო ქრისტე რომ აი მაშინ იქნება თეოკრატია. და მანამდე ეხლა ესენი რასაც იტყვებიან, ხო, აი კათოლიკე და დასავლეთში აღარ არის ეს მიდრეკილებები, ყველანაირად ჰუმანიზმში გადავიდნენ და ანტიქრისტეს უმზადებენ გზას მოსასვლელად და აფერხებს ამას სწორედ ეროვნული რელიგიის ქვეყნები. და პრობლემები მათ აქვს და ვერ მოაწყეს ქვეყანა გარბიან საცხოვრებელ რწმენით, თავიანთი რწმენით გარბიან და მაცხოვრე შენ დასავლეთო. მართლმადებული რწმენით. ნახეთ რამხელა. და ეს რწმენაც არ არის ნამდვილი რწმენა, სული სახსნელი რწმენა არ არის, მართლმადებლობა არ არის, ისლამი არ არის, ეს სული სახსნელი არ არის. ეს ფაქტობრივად მკვდარი რწმენაა და რო გარდაიცვლება ადამიანი, ღმერთ სამუდამოდ დაშორდება. ამიტომ მოცემულობა აქ დღეს დედამიწაზე, ქრისტიანი ხარ, საღვთო წერილზე დაყრდნობი და შენ თვითონ გადამეირე გადაწყვეტილები, გჯერა და წამს ის, რომ ღმერთმა გადაგარჩინა. ვიჯერა რომ სულიწმიდის მეშვეობით შენში ფორმირება ხდება ახალი ადამიანისა. დამთავრდა და გაგზელე ცხოვრება. და ნუ მოვინდომებთ იმას, ყველა გავაქრისტიანოთ. დღეს ევანგელიზაციის ის ფორმა აღარ არის, რაც იყო პირველ საუკუნეში. დღეს საუბარია ქრისტიანი უნდა ლაპარაკობდეს. თუ ამის საშუალება აქვს, მეტი არაფერი, ჩვენ ვერ გავაქრისტიანებთ ვერავის. ეს ინფორმაცია უკვე მსოფლიოში ყველგან არის, წიგნის და ინტერნეტის მეშვეობით. ამიტომ ევანგელისტები, ცოცხალი ევანგელისტების დრო დამთავრდა. მაგრამ ესენი ინერციით აგრძელებენ ვითომ და ესენი არც იციან ანტიქრისტეს უმზადებენ გზას. აი კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი, აი ჰუმანიზმი, ღმერთი ჩაანაცვლეს ჰუმანიზმით და
გაცხრილეს ბიბლია იმ მათი გაგებით მითოლოგიური წარმოდგენები და მოახდინეს დემითოლოგიზაცია. და რამდენია ქრისტიანი, ვინ გაიგებს ახლა არ გადამრიოთ. ამიტომ ვაქრისტიანოთ ქართველები, ვაქრისტიანოთ არის სიზულელე ჩემი აზრით. ვერავის ვერ გააქრისტიანებ. აი გააქრისტიანდი შენ. და დაწყნე და დამშვიდი რა. და შეგიძლია შენ ელაპარაკო იმას, ვინც გაქრისტიანებულია, ქრისტიანი ძმები და დები სად არიან გაფანტული. გაპოვნებს ღმერთ და არაფერი, რევოლუციას არ მოახდენ და სახელმწიფოს არ შეცვლით. იმიტომ რომ ქრისტიანი არ არის ამ ქვეყნის შვილი, აი ეს ვერ გაიგო ვერავინ. აქ კომუნიზმს ვერავინ ვერ აშენებს. ქრისტიანების მოქალაქეობა ზეცაშია პირდაპირ არის ჩაწერილი. ამიტომ ჩვენ პრეტენზია არა გვაქვს ხელი შეუშალოთ იმ სატანისტებს, მოწინააღმდეგებს, რომლებიც აქ აშენებენ კომუნიზმს და დღეს ისეთი მოცემულობა არის, ისინი არ დაგვდებენ ჩვენ. თუმცა დაგცინიან. აი ნებისმიერი, აი ოჯახშიდაც კი დაგცინებს ცოლი არაქრისტიანი. რა არის ხელფაზე ცხოვრობ, რატო რა ამას არ ყიდულობ, რატო არ მანქანას არ ყიდულობ. ხო არის დაცინვები. ხო და ამას ვერ უძლებს ძალიან ბევრი და გადაკეთება ხდება მაგის. ანუ საქართველოს ხო ქრისტიანი მინარი, სანთლთ არის საძებარი ხო. რა ვიცი, როგორ ვიპოვე მინარი ქრისტიანი. პირადად მე ბევრჯერ გითხარი და არც ეჭვია მეპარება. რა გამოვლენასაც აქვს ადგილი ტელე, რადიო, ინტერნეტის საშუალებით, მე ქრისტიანი არ შემხვედრი. აზროვნებაში პირველი რიგში აზროვნებაში, თორე ჰუმანიზმი არის საქართველოს ერთმანეთს ეხმარებიან, ხო, ეს მაღალ დონეზეა. აი ეწირება პიროვნებები თავის ოჯახს, კაცო. აი ჰუმანიზმის დადასტურება ესა. ამის ვარყოფ არ შეიძლება. ეხმარებიან ერთმანეთს, აი ფეისბუქში აბა ის არის ავად, აბა დავეხმაროთ, აბა ფული გადავრიცხოთ, გადმორიცხოთ, არის რაღაცა კნესატირილები. არის ეს, არის. თათო გულწივი არ არის საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკურად ჩაფხაებული ქვეყანა, ერთმანეთს ეხმარებიან. ამ ერთმანეთის დახმარებით არის ქვეყანა ჯერ კიდე. თავობაც რასაც შეუძლია ეხმარება, იმიტომ რომ ღარიბია ქვეყანა, თავიდან ბოლომდე ღატაკი არის. და თავობა ვერ გაწდება ამდენ ღატაკ ადამიანს, ხო? იმიტომ რომ თავობა ხალხზე ზის. ქვეყნის რესურსებზე ზის თუ არის და დასავლეთის კრედიტებზე ზის და რა მოგცე მეც ვალებში ვარ და აი რა მოგცეს ქვეყანა, როცა ვალებშია სახელმწიფო. ამიტომ მოსახლეობა ერთმანეთს ეხმარება და 100% თუ ვერ გაწდება, ეს ვიღაცები იხოცება ყდება, არ არის პრობლემა, ქვეყანა კი ჯერჯერობით არსებობს. ალბათონო ჰუმანიზმი. და ქრისტიანობა ჰუმანიზმია მარტო? ქრისტიანობა ახალი ადამიანია და ახალი ადამიანის სამყარო ეს არ არის. ხო? როგორც მაგალითად ტურისტი აღმოჩნდება სხვა ქვეყანაში და ის არ არის შენი ქვეყანა, ტურისტი ხარ და ცხოვრობ რა წლობით. აი მაგალითად ქართველი 20 წელი ცხოვრობს ამერიკაში და მუშაობს. მოქალაქეა საქართველოს. ის არ არის იმ ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ ცხოვრობს. ფულს აკეთებს და იქით აგზავნის. და განსაში არ აქვს ის ამ ქვეყანაშია. აი რაღაც ამდაგვარი არის ქრისტიანი. მთლიანად გლობალურად ქრისტიანისთვის ეს დედამიწა თავის საცხოვრებელი არ არის. ამ განცდით ცხოვრობს და სარგებლობს და ძალიან მოკრძალებულად სარგებლობს. არავისთან კონფლიქტში არ შედის. არა, არ ცდილობს სახელმწიფოს გადაკეთებას. ხვდებით რა მხელა ის არის, იცით, მიუღებელი ბევრისთვის. არა, რა სულ ერთია ვინ მოვა სათავეში მისთვის. იცით, რომ მაინც იგი გადარჩენილია და არ არის ჩემი ქვეყანა და რა შემაინტერესებს ვინ მოვა ბიზნესი იქნება თუ არაფერი არ გამოვა რა. თავარი არ მოვიდეს სადისტი და თუ მოვა სადისტი, ქრისტიანს ეგეც არ ანაყოლებს. რა, დიდი რა თავს არ მოგაკვლევი, მაგრამ თუ მომკლა უკვე მე გადავდივარ იქით. ამიტომ ქრისტიანი რო განიცდის სიკვდილს ესე, უკვე ეჭვის ქვეშ ვაყენებს, აი ეს რა ქრისტიანია. არ გიხარია რომ მალე წავიდა შენი ქრისტიანი დარწმუნებული თუ იყავი, რის ღმერთს დაუბრუნდა? ამ ჯოჯოხეთს მოშორდა? აი რატო არ აწუხებდათ პირველი საუკუნის ქრისტიანებს, თქვათ, სიკვდილთან შეხვედრა? სიკვდილთან შეხვედრა ღმერთთან დაახლოება იყო. თავს კი არ იკლავდნენ. და დაზებდნენ, იმიტომ რომ ცხოვრობდნენ უბრალოდ, არავის არ ეჩხუბებოდნენ, არც პოლიტიკას, არც რევოლუციური გამოხტომები ჰქონდათ და ვერ გაიგეს ესე ვინ არის და ესე იგი მდევნელი ვინ იყო ქრისტიანების ქრისტეს ვინე? სატანა. და სატანის მოადგილეები რო ხელს უშლის სატანას შენ, აი ამ ცხოვრებაში შემოვიდეს და
ადამიანებს დააჯეროს, რომ ბევრი უნდა მან აცდონოს და შენ ხელს უშლი. ზე ქრისტიანი ხელი შემშლელი იყო სატანისთვის. ახლა მთლიანად მთელი დედამიწა არის სატანური თითქმის რა და ხელს ვერ შეუშლის ქრისტიანი სატანას. მე ვერ შეუშლი ახლა ხელს ხო? ვერანაირად. უკვე სახელმწიფო სათავეში ეს წარმართავს ყველაფერს მისი მოადგილე ჰუმანისტი ადამიანი. და აღარ დემოკრატია და ხალხის ძალაუფლება. ხედა დემოკრატია რა არის? თეოკრატია შეიცვალა დემოკრატიით. მონარქია იყო თავიდან ერთი, ახლა ხალხი მართავს თავის ქვეყანას. განა ერთი მონარქი, ერთი საწესი, მონარქე, ერთი საწესი. არა, ახლა არის დემოსი და ძალაუფლება. ახლა ტერმინმა რა გააკეთა და ძალაუფლება გადაინაწილა ერთი კაციდან, გადაინაწილა ერთი რაღაცა მთელი მოსახლეობა, მთელი მოსახლეობის ნაწილი არის პარტიაში. პარტია ლათინური სიტყვა და ნიშნავს ნაწილს. ერის ნაწილი არის პარლამენტში. ხვდებით? ერის ნაწილი. და უკვე როცა ნაწილებად მთელი ქუცმაცდება, ეგ საშინელება, აი საქართველოსში მაგალითად, მთელი ერის ნაწილები არის 450 ნაწილი პარტია. და ცდილობს რომ რომელიღაცა გამთლიანდეს და ერის ნაწილი, დიდი ნაწილი იყოს პარტიაში უმრავლესობით წარმოდგენილი. და არაფერი არ ხდება, ვერ ახედავთ როგორი ის არის საშინელება. ამიტომ პარტია თვითონ ლათინური სიტყვა ნაწილს ნიშნავს და რისი ნაწილი უნდა იყოს ეს? და როგორ შეიძლება ეს პარტიას ქონდეს ქრისტიან დემოკრატიული პარტია ნაწილი რისი? მთელი ქრისტესი? მთელი ხომ ღმერთია? და იმისი ნაწილი ხარ შენ? გამოვიდა რა მე? იტყუებიან. ამიტომ ხელს ვერ შეუშლით რა. ეს ნაწინასწარმეტყველებია. რომ უნდა მოვიდეს ანტიქრისტე და მისი წარმომადგენლები არიან ჰუმანისტები, აბა ქრისტიანი ხელს უშლის მას. და ქრისტიანობა სწორედ ეს არის რომ შეიგონო ეს და დაალებე რა თავი მაგას რა. სახელმწიფოს აშენებს ჰუმანისტები და აღარ ჰუმანური კანონები არის რა. ხო, ვერ ვიტყვით რომ დახვეწილია, გულწრფელია, იმიტომ რომ ვარი თქვეს სახელმწიფო მოწყობა სახელმწიფოში ქრისტეს არსებობაზე ვარი თქვეს ჯერ კიდე გარიჟერაშზე და თავიდან ხო დააწესა ღმერთმა ნოერო ჩამოვიდა რომ კანონი საფუძველი ჩაიდო სახელმწიფოში რომ კაცის მკვლელი სიზღე უნდა ზღოს თავისივე სისხლით. აი აქ ეყრება საფუძველი მართლობას ადამიანმა სახელმწიფო რომ გამრავლდებიან რაღაცა გარკვეული ის უნდა შემუშავდეს საღთო წელზე დაყნობით 10 მცნებაზე დაყნობით და ამას ვარ უთხრეს რა ყველანაირად და ღმერთი არ შორდებოდა ამერს კაცო. ხო, გამოყო ერთი და კაცობრიობა ერთი წარღმოს დაუქვემდება რა. მე გამოყო ერთი პიროვნება, ვიწროვდება თანდათან. თან კიდე ეს იმიტომ ჭირდება მას მთავარი ეგ არის ისრაელიერი, აქედან ქრისტე უნდა მოვიდეს, რათა მე დოკუმენტალურად მე ინდივიდუალურ პიროვნებას არ შევწდე, მე მიდა რწმენა ცოცხალი ღმერთისა, რომ ეს არ დოკუმენტი არ ყოფილიყო, მე აუცილებლად მორწმუნე კაცი ვარ, ან ესე იგი რომელიმე რელიგიას შევეტენებოდი, ან სეკულარული მორწმუნე ვიქნებოდი. სეკულარული მორწმუნე არის სატანისტი. ხო დავიღუპებოდი. აი ამიტომ კაცობრიობაში არის ერთი ცოცხალი რწმენის დოკუმენტი, ეს არის ბიბლია და თითოეული ადამიანი თვითონ წვიტავს ამ საკითხს და ჩვენ სახელმწიფოს ვერ ავასენებთ ამის იმაზე. როგორც კი ეს გავიგეთ ამ წიგნის მეშვეობით, გავჩერდით და ადგილი დაუთმეთ ჰუმანისტებს, რომლის სათავეში ანტიქრისტია და აღარ ისეთი ეპოქა აღარ დაძლევს ქრისტიანებს, მაგრამ თუ ხელს შეუშლი მის მოსვლას, ტყავს გაგაძროს. და ქრისტიანი ხელს არ შეუშლის მაგას. გავემიჯნე, გამოყო, დააკვირდი სიტყვა, გამოყოფა ჰაგიოს. აი აქ ისე გამოდი აქიც. და იმას აცალე რა. სატანა ხო არ არის დაბორკილი ხალხო? ესე იგი, სატანა რო არ არის დაბრკები, ვის ხომ მუშაობს კაცო? მე კიდე მის სამუშაოში მონაწილეობას არ ვიღებ. ხო, და რო არ ვიღებ, იგი ისეთ მკაცრ პირობებში არ მაყოფებს, მაგრამ მაინც მავიწროებს. თელერიკ საკითხებში. ხო, არ სიამოვნებს. თან კიდე უმრავლესობაში ჩვენ არა ვართ და ხელს არ უშლით. ამიტომ ნახეთ ქრისტიანობა უკვე რომ გადავიდა ჰუმანიზმში, ჰუმანისტი ქრისტიანები ნამდვილ ქრისტიანებს კრიჭაში უდგანან. აი მაგალითად, ჩემი ქრისტიანობა პირადად ჩვენი ქრისტიანობა ვინმესთვის საქართველოს პროტესტანტისთვის მისაღებია? ისინი კომუნიზმს აშენებენ.
და ან ხატადებით ახლა არც რესტორანში უნდა იარო, არც კაფეში კი არ გზალავთ. არა, შინაგანი მოთხოვნილება არა აქვს ადამიანს, შინაგანი მოთხოვნილება. და უბრალოდ გვაცვია რა. ამის შედეგად არ რესურსებს არ ვანიავებთ. და არ გამოვა ესე, ამას ვერ გავავრცელებთ ჩვენ. აი კი იქნება, არ გამოვა, თქვა აი ესომ. ამიტომ ველოდებით მის მეორედ მოსვლას ქრისტიანები. და არ უშლით ხელს სახელმწიფო მოწყობას ჰუმანიზმის საფუძველზე, რომლის რაღაცა უხილავს საფუძველში არის ანტიქრისტე. ქრისტეს მოწინააღმდეგე. იმიტომ რომ ეს გადარჩენი ახლა იესო ქრისტე სატანას რაკიღა ვეღარ დაიმარჯვა და იესო ქრისტე მაინც მოვიდა, გამოხსნა ადამიანები. მანამდე ადამიანები სატანასთან იყვნენ. სუყველა. მთელი სატანურია ისტორია, მთელი სოფლიო ისტორია. ხო. მარტო ერთი ერი ვიცი, ძველი აღთქმის წარმომადგენლები ელოდებოდნენ ამას რწმენით. მხოლოდ ძველი აღთქმის წარმომადგენლები, აი ისრაელში, ისრაელის ხალხი. და თანაც ესეც ისრაელის ხალხი ელოდებოდა. დანარჩენები არავინ არ ელოდებოდა მაგას. სხვადასხვა რელიგიებში იყვნენ და იყო საშინელი მართველობები. აი ისრაელი, ისრაელის ერის ძველი აღთქმის ხალხი ელოდებოდა რწმენით და ისინი შეხვდებიან. და ახალი აღთქმის თანახმად უკვე იესო მოვიდა, გაიმარჯვა და ვართ ახლა კაცობრიობისთვის მისაღები არის რწმენის საკითხი. მიიღებ ამ რწმენით, შენი სული გადარჩენილია და ახალ ცად ახალ დედამიწაზე მოქალაქე გაიცემა. მადლით ვარ გადარჩენილი. და როცა ეს პირველს იმაში უპირისპირდებოდა, ამას გააფთრებით უტევდა სატანა. არაფერი არ გამოვიდა, სახელმწიფო სად იმაში შეავიდა რანგში და დაიწყო მუშაობა. მორჩა, დაიწყო გადაკეთება. ხო გადაკეთეთ ახლა. ბიბლიაც კი გადაკეთების გზაზე დგას, პროტესტანტებმა გადააკეთეს, კათოლიკებმა გადააკეთეს. მართლმადიდებლობაში საერთოდ მიუღებელია. მართლმადიდებლობაში ბიბლია მიუღებელი არის. აი ეს იდებს, წიგნიდებს უბრალოდ. როგორც სამყაროში ღმერთია და არავინ არ იცნობს მას. ასევე საქართველოში ბიბლია არის და არ კითხულობს ხალხი. თუ ვინც გააკითხავს ამას, იმავე წუთში ესე კი ხდება მისი რაღაც გარკვეული ინტერპრეტაციები და დაუქვემდება რომ საქართველოს რაღაცა წარსულს, ისტორიას და ერს. აი ეს მოცემულობა არის, რო იცოდეთ. ესე იგი, ლაბარაკობ იმიტომ, რომ თითოეულ ჩვენთანაც თუ ილუზია გვაქვს იმისა, რომ ჩვენი ქრისტიანობით სახელმწიფოში რამეს შევცვლით, ძალიან ცდებით. ან ოჯახში თუ რამე შეცვლით, ძალიან ცდებით. ოჯახში ვერავი ვერ გააქრისტიანებს ვერავის. ვერც თქვენ შვილებს გააქრისტიანებს, იმიტომ რომ თლიანად თელი შვილებიც ჩართული არიან იმ სახელმწიფოში, რომელიც სახელმწიფო, რომელიც ჰუმანისტი არის, გამიგე, დემოკრატიული წყობა რო არის. ვერ შეცვლით, ვერა, ვერცეთ შვილს ვერ შეცვლით თქვენ. არა, კი, ბავშვობაში მოგისმეს, მაგრამ რო გავა სკოლაში, ბაღში, ის იმღირებულებებში შედის და თავის ინტელექტისა და ფიზიკური რეალიზაციას ეწევა და ბედნიერია და გახარებული. აქ 64-ს ეზიარა. მაგალითად, სპორტსმენები 64-ში არიან, მილიარდელები, მილიონერები. მაგრამ ისაწუხებთ, რომ სიკვდილის პრობლემა ვერ გადაიჭირა და ესეც მიივიწყეს. მაინც იმედი აქვთ, რომ სამედიცინო რაღაცას აღმოაჩენ და გაიგრძელებენ ცხოვრებას, მაგრამ გაიგრძელა ვინმე? ასე რომ, ხელი აიღეთ რა სხვის გაქრისტიანებაზე, სხვის ტვინის რეცხვაზე. უბრალოდ ვილაპარაკეთ შენი შენი იმით და თუ ეს საუბარი ვინმეს წაადგება, მხოლოდ იმ ადამიანს, ვინც ქრისტიანია, რომ აჩემი მარტო არა ვარ, ესე იგი. ხედავთ, ამით არის მისაღები ქრისტიანის საუბარი, თორე ვი არაქრისტიანი თქვენი საუბარი რა შეინტერესებს? გამორიცხულია ეგა. ჩვენი საუბარი, პირველად ჩემი საუბრის ძირითადი თემა არის წიგნთან მივიყვანო ადამიანი, მივიდეს. დარჩენი თვითონ ისის. და რამდენი ადამიანი მივიდა წიგნთან, ახლა რამდენი დარჩა და რამდენი არა, მე არ ვიცი. ეს ღმერთმაიც. ვერ ვიტყვი, რომ ყველა მივიდა წიგნთან და ყველა დარჩა მასთან. წაიკითხე გადააგდო გვერდზე, იმიტომ რომ ცხოვრება არის ძალიან ჩართულია ცხოვრებაში ყველა. თქვენ თუ გონიათ ქრისტიანობა ისე რომ რაღაცა წაიკითხე ბიბლია და გააქრისტიანე, ძალიან ცდებით. არა, არა, აზროვნება მთლიანად უნდა შეიცვალოს. ხო, სასწაული უნდა მოხდეს, გამიგეთ, ქრისტიანობა არის სასწაული. თუ სასწაული არ ხდება, ისე ძველი ადამიანი ხარ და აატყებილი გაქვს აზრები. ხო, არ გიგონოთ რაღაცა რთულს ვლაპარაკობდე. ეს ნამდვილად ჩემზე არ არის დამოკიდებული, ჩემზე, ესე იგი ადამიანებზე. ღმერთზეა დამოკიდებული. აი ეს გადაწყვეტილებას ღებულობს და მანიც ის ჩემი გულისა და აზრების მდგომარეობა. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ქრისტიანი ხართ? ხო, ეს უნდა გამოვლინდეს თქვენ საუბარში, თქვენ ქცევაში, ყველა ნიუანსში უნდა გამოვლინდეს და
ტესტი შემოწმეთ, რა იღე და ტესტი შემო. აჰა, არ ქრისტიანი, აი ტესტები ხო დაგვიდო ღმერთმა. რო უსმენ ადამიანებს, აზროვნება აქვთ ათეისტური და ახლა რიტუალებითა და სიტყვებით ქრისტიანობა და ციტატებით ქრისტიანობა. ფეისბუქზე ხარ ციტატას რო დადებ, ქრისტიანობა კი არ არის, რომ ეგ არის ნებისმიერ წიგნიდან ციტატები ხდება. თავში არა აქვს არაფერი და ერთობრთულია რა ეგ საკითხი რა. ახლა მე პიროვნებას უკავშირდებოდი. ხო, თქვენ პარალელზე როცა თქვენ შემომყავდით აქა, მინდოდა მის კითხვაზე ზეპირად გამეცა პასუხი რა. მე მან თქვა რომ იქნებ წამოწიოთ ეს თემაო და თქვა აი რა. მე უკვე მართლმადებლობას ვარ უთხარიო, ხატებიც ჩამოხსენი ყველაფერი ჩამო. დროული კაცი არის ოჯახის мама და და ჩემი ახლობელს დაიბადა შვილიო, ქალიშვილიო. და მე უნდა მე ნათლიად წავამყევიო და რა ვქნა, აღარ ვიცი როგორ მოიქცესო კაციო რა. რა ვქნა, როგორ გავერკვე ამ საკითხში, ენა ბავშვის ნათლობაზე, ნათლიად მე მონმინათლი ბავშვიო. ჯერთი ბავშვის ბავშვს არ ნათლობს დანიშნული, ვთქვათ, პირობითი ნათლია. ის ესწრება ნათლობს მღვდელი რიტუალებით. და ირჩევ ცხოვრებაში, ვთქვათ, სოციალურ ნათლიას. ეს არანაირად ქრისტიანული არ არის. აი რა ურჩიო ამ კაცს? ხედავთ რა ძნელია ქრისტიანობა. მას არ შეუძლია გაწვევა მე ჩემ ანალოგიურ სიტუაციაში მე ვიყავი ძალიან ბევრმა მითხრა. ბავშვი მომე ვთხარი ვერა, მთელი რიგი მიზეზებით. ასე ჭირო ნათლია მე, აი წადის ხვა ესე ნათლია, არც ღმერთი გწამს, ააფელი არის ხო? არა, უბრალოდ ჩვენი მეგობრობას რა დაარღვევს, რა გინდა ახლა ესე. მე ამ საკით ერთწმენ არა მაქვს ამის მეთქი. მეც ბერმა შემომთავაზე ეგ როცა ვიყავი თბილისში. როცა ხო მეგობრები. ხო, ასე დამანებეს თავი. და ახლა პიროვნება რომელიც ამ კითხვას სვამს, რა ვქნა? თუ შენ უკვე აღარ ახარ მართმადებელი, თუ შენ ირწმენა აღარ არის მართმადებლური, არ გაგიშვებს შენ ირწმენა ცრუწმენაში და ვარ უნდა უთხარ რა პრობლემაა და თუ იმის გეშინია რომ მეგობარს გაგებუტება და დაკარგავს, რა ვიცი, ღმერთს არ გეშინია რომ უღალატო? შენ უთხარი რომ იცი რა, მე არ ამწამს ეგა და ფორმალურად სადმოვიდე, არ ამწამს პირიქით ეგ სატარო და უფრო მეტი ურჩიე რომ ბავშვი არ მონათლოს ჯერ, სანამ არასრულწლოვანია. როცა სრულწლოვანი გახდება, ღმერთზე წარმოდგენა მას მიეცი და თვითონ აირჩევს ამას, უმდა თუ არა. მანამდე კი არანაირი აზრი არ აქვს. სოციალური ნათლობა არის, ეკონომიკური, მატერიალური და ეროვნული და არა ვიცი ახლა მაგაში რა კავშირშია ქრისტიანობასთან. აი რა კავშირშია ქრისტიანობასთან? ყველა საქართველოსი ყველა ქართველი მონათლულია. არ არსებობს ქართველი მონათლული არ იყოს. თუ რაღაცა გაეპარათ ის, აუცილებლად რო გარდაიცვლება ვიღაცამ, ე მონათლავს მონათლავი მკვდართან. მე თანხმები თუ არა, რომ ყველა ქართველი მონათლულია. ტოტალურად. მე რა არის ხოლმე ამით რა? ყველა სამოთხეს შევა? შესურა ქართველი არის სამოთხეში სულ ყველა. ეს რიტუალი მადადან და ბაბადან მოდის და ყველა ქართველი ასრულებს ამას. კომუნისტურ პერიოდში ყველა ინათლებოდა. თვით კომუნისტურშიც. ვინ გეკითხებოდა რომ დაჯდებოდნენ პულშეჭამდნენ, ჭიქების რახარუხი იყო და ღმერთზე წარმოდგენა არავის არ ქონდა. მითუმეტეს ბიბლია საერთოდ არ იყო მაშინ. ინერციით ესმედის ხო? და თუ კაცი ამ იმიდან გამოვიდა და ღმერთს ეზიარე, იესო ქრისტეს ეზიარე, ძალიან ადვილია თქვა მეგობარს დააჯერო, იცი რა, მე ჩემი რწმენა არე თანხმებ ამას და რა ვიცი ახლა ვითამაშო, ამის თამაში არ შეიძლება ეს ან ნამდვილი რწმენა, ან ცრუწმენა. მე ნამდვილ რწმენაში ვარ, ცრუწმენაში მომონაწილეობ, დავიღუპები. ამიტომ მე არ მინდა მივიღო მონაწილეობა და არჩიე სხვა ვინმე თუ შენ გინდა, არ გაძალებ არაფერს, მაგრამ მე ვერ ჩავდგამ ფეხს ამ უბედურებაში. თუ ეს არის არასწორი, რომ ბავშვს არ ეკითხები, შენ ნათლავ, მე მეძახი ნათლიათ, რომელიც მე არანაირი სინათლე არ ვარ. მე ქრისტიანი ვარ, გამოყოფილი ვარ და ეს სახელმწიფო რელიგია არის, თავისი სამსახურს ასრულებს მღვდელი და ფულები უნდა აიღოს იმან აკრიფოს და არის რა 5-5 7-7 ნათლიები როყავთ პიროვნებებს. ეს ყველაფერი არის მატრაბაზობა, ამას არაფერი კავშირი არ აქვს ქრისტიანობასთან და პიროვნებამ, რომელმაც დასვა ეს საკითხი, რა ვქნაო, თვითონ უნდა გადაწყვეტილება მიიღოს, რა გითხრა ჩემო კარგო. მე ჩემი მხრიდან ვეტყოდი რომ მე არ მაძლევს ჩემი
ქრისტიანული შეხედულება, მივიღო მონაწილეობა ამ დადგმულ სპექტაკლში და ნუ გამიბრაზდები და ვიქნები შენი მეგობარი თუ მიკადრებ თუ არა და მე ამწამს ეს ჯერერთი ბავშვის არ ეკითხები უნდა თუ არა და სულ ყველა მონათლული როარი სტალინის მონათლული იყო ლენინის მონათლული იყო ეგეთია წესი მაგრამ ნახეთ როგორი მემომარი ტერორისტები სააკაშვილი მონათლული იყო და ჯურები დარბოდა ნახეთ როგორ აწამებდა ხალხს მე მაგის დედავატირე რა ძალიან ბევრი ხალხი ქუჩაში დაიხვრიტა მაგის დროს განსახურდი ეს მონათლული იყო შევარდაძეს მოინათლა როგორც ბავშვობაში ისე მერე ხელახლა მონათლა შიოლაშვილმა დააჩოგა გიორგი სახელიჩა მერე მოკლედ საქართველოში ვინმე იცით რომ მონათლავია თუ იტყვის ვინმე მე არ ვარ მონათლული მაინცემაცა გეშლება აბა კითხე დედა შენს თუ არ მოგანათლა და мама შენს ან კიდე თქვენ ოჯახში არავინ არ მომკვდარა მღვდელი არ მოსულა მოუნათლავი სახში თუ არის ვინმე მკვდართ მკვდარი რო არის და მკვდარს მოიყვანთ აი ნათლავენი მეზობელი მახსოვს ამოუგდა мама და არ იყო მისი შვილები მონათლული და უკვე მკვდარი მოუთხრა უნდა მიცვალებული რო კარგად იყოს აქ არ შეიძლება ესწრებოდეს ამას მოუნათლავი და მოიყვანეს ის ტიპები და სასწრაფოდ მოინათლენ იქ 25 წლის ბიჭები იყვნენ რო იცოდეთ რომლებიც გაგებაში არ არიან, აღმერთი რა არის, ან ქრისტიანი, არაფერი ისე რა, რიტუალი ეს. აი ათეისტები არიან მაგარითან რა. ასე რომ ეს საკითხი ინდივიდუალურად უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა და ხო მე რა ვუთხრა ჩემო კარგო ნათლობაზე მე ათელი ბიბლია აგერებ თელი პანორამა მიმოვიხილეთ და თუ აქ ვერ გაიგე მე რა აზრისა ვარ ამ საკითხთან დაკავშირებით და რა ზგირჩევ მე იმას გირჩევ წადი და ეგ შენი ასარჩევია მე გეტყვი რა არის ნათლობა ხო, რამდენად სწორია ეს და არჩევანი შენ გააკეთე და გიბრძანო ახლა არ მოანათლოთ, აიჯე, ეს ჩემი საქმე არ არის. გადაწყვეტილება თქვენ უნდა მიიღოთ. არც იმას გიბრძანე, ბიბლია წაიკითხო. მე გეუბნები, რატომ უნდა წაიკითხო? არჩევანი შენ უნდა გააკეთო და ამიტომ რა ძალადობა კი არ არის ქრისტიანობა ხალხო. ეს არანაირად არ არის ძალადობა. ქრისტიანობა არის პირველ რიგში ჩემთვის, სასიცოცხლე. მე ვიყავი მკვდარი და მე უნდა გავცოცხლდე. რო გავცოცხლდე ეს სიხარული მაქვს და ამ სიხარული დადუერ შემამჩნევს ტიპი და თუ კითხვა დაასვა რა არის როგორ არის გეტყვი რა და როგორ ახლა შენ გადაწყვეტილება მიიღე გინდა შენც ასეთი გახდე დაიბადო ხო და აგრე მე ბიბლია წაიკითხე და ღმერთი ამ სასწაულს მოახდენს მე სასწაულს ვერ მოახდენ მეორე ადამიანი ერთი ადამიანი მეორე ადამიანი ში განახლებას ვერ წარმოშობს და ვერც დაბადებს ა გამორიცხული ეგა ასე რომ აი ესეთი ქრისტიანობა ვითომ ყალბი სახელმწიფო დონეზე ა დადი ხარ ჯურებით იქით რუსები დადიან ხატებით ეს ყველაფერი არის მატრაბაზობა სატანურია ხალხო ესა იმიტომ რომ ამის საფუძველში ჰუმანიზმია და ანტიქრისტეს უმზადებ მოსულას და მოვა ეგ ანტიქრისტე ეჭგებარებათ ხო ან თან ეროვნული ნიშნით ეს ხო საერთოდ ეს პირდაპირ ეწინააღმდეგებ ეხლა დასავლური იმებს არა რა ყველა ვარიანტი დროის ამბავია საქართველოს გადავა იმ რელსებზე ლიბერალური რელსები როგორ იმიტომ ქვეყანა ინგრევა დემოგრაფიას კარგავთ თქვენ აი დემოს ადამიანებს ეთნოს კარგავთ ქართველებს გადიან სხვა ხალხი შემოდის ანუ ეხლა რაც ხდება საქართველოში ეროვნული რელიგიით ეს პირდაპირ დარტყმა ფიზიკურად ქართველებზე სახელმწიფო არ შენდება და თუ ეს ეგ ტალღა მაინც შემოვა დასავლეთის და რა ვერ გაუძალიანდება მას ვერც ტრამპი არა გამორიცხული აი ტრამპიც რო აირჩიონ ხო იმარჯვებს ამერიკის შეერთებული შტატები მოწინავე ქვეყანა ხო ხო იმარჯვებს თავის რესპუბლიკურ პარტიაში ამას კონკურენტი არ აყავს ჯერჯერობით და ყველგან იმარჯვებს ესე იგი დემოკრატებს უნდა დაუპირისპირდეს ეს ხო თუ თქვენ გონიათ რომ ტრამპი მოვა და ეს რაიმე შეცვლეს აი ძალიან მაგარ სიბრელე ესე იგი დებილებად შეცვალა მაგან რო იყო აი ეს კანონი არაქრისტიანული კანონი რომელიც ხო ჰომოსექსუალია დაქორწინება მამაკაცის მამაკაცთან ხო აი ჰომოსექსუალიზმის კანონი შეცვალა არ შეცვლია ტრამპს 4 წელი რო იყო ვერ შეცვლის ამას ვერა არა მოვა და იქნება პატარა რაღაცა ოდრა არა დაინგრევა ყველაფერი რა ამან რომ დაიწყოს ახლა რაღაცა ხო მოხუშტურე ისენი. იმიტომ რომ ეხო ქრისტიანი არ არის. იმთავითვე ესე იგი შენ ხარ არაქრისტიანი, იმთავითვე ხარ სატანის სამსახურში და სატანას როგორ ეწინააღმდეგები მისნებას. ის გაგაზროს ტყავს. ჯერ ის უნდა მოვიდეს ქრისტემ დათმო ხო პოზიციები ბრჭყალებში. დამელოდეთო თქვა მოვალ, მაგრამ სანამ მე მელოდებით სამყაროში რა იქნება დაგვიწერა.
და განერიდე თქვენ გამოერიდა როცა გააძლიერდება ქრისტიანებზე დევნა ის ჩაერევა როცა დარჩება ისეთი ხალხი ვინც ატაცებას არ ექვემდებარება მაგრამ ამ დიადურის ხანას ის და მომლოდინე ქრისტიანები თუ შეხვდება ატაცებული იქნებიან და თუ არა და მეტის ეს ცხოვრებას და ჩვენ ველოდები და ამ სახელმწიფო შენებულობაში ხელს არ უშლით ამ პიროვნებებს იმიტომ რომ არ არის ჯერ ესეთი დონის დიქტატურა რომ ტყავი გამაძრო ღმერთი გვიფარავს ჩვენ ამიტომ ქრისტიანებს მნიშვნელობა არ აქვს არჩევნებში ვის მო აი პირადად ჩემთვის არნაირ მნიშვნელობა არ აქვს ვის ავირჩევ ტრამპს თუ ბაიდენს თუ მე ამერიკის მოქალაქე მონაწილეობ არჩევნებში აი ქრისტიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს თუ ქვეყანა მეუბნება რომ შეიძლება არ მიიღო მონაწილეობა არ მივიღებ თუ ქვეყანა მეუბნება მიიღე მონაწილეობა მივიღებ და მნიშვნელობა არ აქვს ვის ავიღებ აი რა ვიცი სულ აი აბსოლუტურად მნიშვნელობა აქვს ტრამპი იქნება თუ ისე აი ეს ამაქვს წმენაში ასე საქართველოს მოქალაქე ქრისტიანი რო ვარ მე აი მე ვარ მანდ ქრისტიანი ხო და არჩევნები დაინიშნა ხო მნიშვნელობა არ აქვს მე ვის ავირჩიე მანდ იმიტომ რომ მე უკვე ავირჩიე ქრისტიანი ჩემი ისა და ახლა რა შეუშალო ხელი აი ვინ ავირჩიო რა ეს ნაცები არ მინდა ქოცები ავირჩიო ლელო ავირჩიო არავის არ ვეჩხუბები ვინც არის რაღაცა აი რა ბატონო რა მეძგინა ან თან კიდე თუ მაძლევ უფლებას არ მიიღებ მონაწილეობას უფრო სწორი არ მივიღო მონაწილეობა უფრო სწორია გადაწყვეტილო თუ მაძლევს კანონი საშუალებას რომ მაქვს უფლება არჩევანისა არ მიიღებ ხო გვაძლევს კანონი უფლებას ამერიკაში და საძლევენ და კანადაში იზოლებით არ არის კანადაში არჩევნები შენი ის არის ეგ არჩევანი მადლობა აი ესეთი კანონისთვის რომ და არც მე მიღია მონაწილეობა არჩევნებში ერთხელ წავედი ცნობის მოყარეობა დავიკმაყოფილე შემესწავლა სუპირველად მას მე რამდენად ჩატარდა არჩევნები და მე არ აცილება მოდის არ მედიორ არ პრობლემა არ არის რატომ მაქვს უფლება მე არ ვარ ყო კონსტიტუციას არა მაქვს უფლება მე მაშინ შეცვალე კონსტიტუცია და მე ვიღებ მე კანონ მორჩილი ვარ კანონს ვეკვემდებარები მე და ეხლა აქ თუ კანონში ეს წერია და მე ესე გადამეკიდები ეგრე სად არის რას მატყუებ მაშინ აი ავსტრალიის კანონის თანახმად აუცილებელია მონაწილეობა კანონი უნდა შეასრულოს ავსტრალიის მოქალაქემ თუნდაც ქრისტიანმა ხო ქრისტიანი ავსტრალიაში მოქალაქე ასრულებს კანონს რა მიდის არჩევნებში და სულ ერთია ვის აირჩევს იქ ეგ მე თვითონ მიიღოს ეს გადაწყვეტილება არაფერი არ შეიცვლება ამით ხო აი აქ თუნდაც გამამდის პროექტი აი კონსერვატორი ტრამპი მე ქრისტიანი ვარ აი ავირჩევ კონსერვატორ ტრამპს მაგარი ილუზია ქრისტიანისტვის აი მე ქრისტიანისტვის არ მნიშვნელობა არ აქვს აი ძირეულად აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს ამას რომ ერთია ესა რესპუბლიკელი დემოკრატები ერთი საფუძველი ამის საფუძველში ერთია ტრამპი ქრისტიანი კი არ მოდის სათავეში ეს ღმერთს კი არ ელაპარაკება შესაბამისად თუ ამან ცვლილებები დაიწყო უკვე კონფლიქტი შედის სატანასთან და აინგრევა ყველაფერი ამის უფლებას ვინ მისცემს ამიტომ არაფერი არ შეიცვლება ტრამპის მოსვლით ეს კურსი გაგრძელდება უნდა მოვიდეს ანტიქრისტე მოკლედ ანტიქრისტე უნდა მოვიდეს თუ არა თუ ქრისტიანები ხართ ხო და ამას ვინ უშლის ხელს ფსევდო ქრისტიანები ფსევდო ჰუმანისტები მე ყოველთვის დამარცხდებიან ესენი განები რა თავი რაც არის არის ვერ შეცვლით რა ვერაფერს გამორიცხულია მithumetes ქრისტიანი გამოყოფილი აქეთ თუ რამდენი ამდე ასაცია ქრისტიანი სოფლიოში მე ვერ გავიგე ამის აღრიცხვა არ არსებობს და ახლა სტატისტიკური ცნობებით 2 მილიარდია რაღაცა ეს ყველაფერი ხო ვიცით რა არის რა ქრისტიანობაც არის აგერ ვადენო თაყურს და აგერ უსმენთ ვიღაცებს რამდენს ბოდავს ხალხი ეს უკვე ინსტიტუტებიდან გამომცხარი ხალხი არის რომელსაც არც ტანჯვა გაუვლიათ არც გაულახიათ ქრისტიანობის გაპირიქით პატივში არიან დაფრინავენ ლაინერებით ჩადიან საძმაკაცოებში ვითომ ხადაგებენ რა დროს ვინ რა დროს გავრცელება ამის ციგნი გავრცელდა და ყველას აქვს ინტერნეტის მეშვეობით რა უნდა მითხრა ესეთი შენ და რა ახლა რო ჩაატარე რომელიღაცა ქვეყანაში ხადაგება იქ უკვე всё მორწმუნეები გახდნენ არა მეგობრებო ეს ესე არ არის ეს კომფორტაბელური ის არის უკვე ყველა მაგრათ არის ოფიციალური დონეზე სახელმწიფო დონეზე რომელიც სახელმწიფო იმაში ისე არ ერევა კათოლიკები ას პროტესტანტები და არა მე ისინი კომფორტში არიან მაგრამ წამყვანი არის ჰუმანისტი ყველა მღვდელი საქართველოსიც პასტორები იქნება თუ პრისტები თუ ვიღაცები ჰუმანისტები არიან ჰუმანისტები ცხოვრებას ვარსარეულებიან ტკბებიან გულაობენ ჩინები აქვთ ყველას. ახე რა ჩინი აქვს? აი უცოდველის ჩინი აქვს. ნახეთ რა რეზიდენციებში არის კათოლიკე აი ეს პაპი.
ناخذ راس اتخوروبس نو مو غادايريبي دا ام درس يسو كريستو رو غامخسندبا را ارا مي وير مومدومو تقودبي تشمو اروشلي خيلس خواروشلي خيلس ماغرام خيلبيت وام خيل ايميتوروم ايس ادميانيي روميليت ماستان موطقويبيت اري مخيلების პროცესში თუ მაგი გადაწყვეტილებას მიიღებს მოშოლება თორედ დარჩეს ხო არ გამოწეწკნი ძალით ახლა სიცულელია ეგა რა ასევე საქართველოში მხილებით ვამხელ რომ ეს მართმადებლო ვეც არის სატანის რელიგია კავშირი სატანასთან არის და ამის მხილების შედეგად წიგს რომ მიუთედებ ადამიანს აიქხებს თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას დარჩეს სატანასთან თუ გამოსყიდული რო არის მიიღოს ღმერთი და გამოყოფილი აწმინდავდეს ესე იგი ხაგიოსელი გახდეს ხაგიოსი ბერძნული არის გამოყოფა რომელსაც თქვენ წმინდას უყურებთ და თარგმნით წმინდად აი წმინდანებია ტაძარში და ყველა ისტორიული გმირი წმინდანებად რო გამიხარ რა ის ჰუმანისტები იყვნენ დავით აღმაშენელი ჰუმანისტი იყო რა წმინდანი ეგ არის ჰუმანისტი ესე იგი სატანისტია ღმერთს მოად ღმერთს ადგილი დაიკავა დავით აღმაშენებელი არაფრით არ არის ქრისტიანი ხალხო არაბჯერათ ეგა კაცო არაფრით არ შეიძლება მეფე იყოს ქრისტიანი მონარქია ხომ ის ხო არ არის კაცო თეოკრატია ამიტომ ჰუმანისტია და ღმერთს იყენებს სამსახურში რომელი ღმერთიც არ ჩადგება მას სამსახურში მის ადგილზე სატანა არის ის კი გემსახურება იმასთან ახარდა და შურსიძიებს მე ასე რომ არ არსებობს რა აი ისრაელის ისტორია მაგიტომ არის კარგი ბიბლიაზე დაყრდნობით გამიგეთ და დღესაც ანტისემიტური განწყობა რატო არის ებრაელებს რო აგინებთ ეს სწორია მე რე სწორია ანტისემიტური განწყობა ქართველი ხო ანტისემიტი არ არის ზახი სახალხო ზოგი ზახის ხო აი ინტერნეტში შეხვდეთ დებილი რომელიც გენოციდი მოუწყოს ებრაელებმა ქართველებსო არ არის ეს სწორი ხალხო როგორ შეიძლება არათუ ებრაელებს ასეთი ადამიანი არ შეიძლება რა აი ეს გამოაცხადოთ რაღაც ამ ტრათ აცალე რა ღმერთს რა შენი მოვალეობა არის რაც იცი ის ილაპარაკე რაც იცი თუ ესე საშუალება არის და ხო იცით რომ არ არსებობს ქრისტიანი მაღალი ტრიბუნიდან ლაპარაკობდეს დღესდღეობით არ შეიძლება არა თუ გაძრა და გავიდა თუ ილაპარაკებს მაგას რაჯობია მაგრამ არა დაბლოკავს დაბლოკავს სატანა ამიტომ არაწובה ქრისტიანი რა საშუალებებიც აქვს იმას აიყენებს ინტერნეტი აიყენებს ქრისტიანი ხო ხო და ავრცელებს საღვთო წერილს კი არ ავრცელებს გავრცელებულია ხელს უწყობს ადამიანს საღვთო წერილს მეტი გაამახვილოს ყურადღება და ჩაიხედოს და გადაწყვეტილება თვითონ მიიღოს ჩვენ ვერ კიდევ ვიმეორებ ვერამინ ვერ გააქრისტიანებს ადამიანს ეს ძალა არ აქვს სასწაული აღარა გვაქვს ჩვენ აა გამორიცხულია რა ხელი დავადო და ოპ უსებ ქრისტიანია ისე რა მაგა კარგი იქნებოდა ეგ როი ყოფილიყო ეგ ძალა ჩვენ აღარა გვაქვს დამთავრდა არის საღვთო წერილი გავრცელებულია ყველა ენაზე გავრცელებულია დიდი ტირაჟით და ყველა ადამიანს აქვს უფლება ეს გაეცნოს არ ჩვენ ახლა შენ გააკეთე და არა ხალხმა ირჩევს ყურანს ირჩევს რაღაცა ინდურიმებს ირჩევს ეზოთერიზმს აი ნახეთ უამრავისა და სახელმწიფო ამაში გარკვეულად ვთქვათ კანონს აწესებს რელიგიური შემწყნარებლობისა და ყველა ადამიანს თავისი წარმოდგენით რა წმინდაც აქვს ის იწამე ერთია ყველა გზა მიდის ღმერთისკენ ბუდისტური გზაც ღმერთისკენ მიდის ქრისტიანობაც და მისი ნაირსახეობები ესე არის ახიან ერთია ღმერთი და გზებია სხვადასხვა ესე იგი ერთია ღმერთი და წმენაა სხვადასხვა ეს მიიღეს დაწყმარდნენ და რელიგიური ომები არ არის აქ აი რაღაცა გაფხაკურდება ვიღაცა რომელი რაღაცა ისრაელის ტერიტორიაზე იუდაველი და რა ქვია ის ჰამასელი არც ერთი არ არის ცოცხალ ღმერთთან არც ერთი და არც მეორე იუდაიზმი არ არის ცოცხალ იუდაიზმი ცოცხალ ღმერთს უარყოფს და იმიტომ დაიტეხავენ უბედურებას თავზე ეგ საწყლები და მანდედან გამოვიდა ბევრი ებრაელი და ქრისტიანდა პავლე მაგალ პირველი ქრისტიანები იყვნენ ებრაელები იუდაიური წრიდან გამოსულები ასე რომ ახლა ებრაელებს დავაბრალოთ რაღაცეები და ანტისემიტიზმი ჰიტლერი გეგოგის ხომ არ ახრეთ კაცო რაღაცა სულელი არ არის რა ეს ანტისემიტური განწყობა არ არის სწორე ხო თუმცა ცდებიან იუდაველები რომ ეროვნული რელიგიით გამოდიან და ეს თვითონ დაიჯებიან თვითონ ვაცალოთ მას ჩვენ ვირიქით ღმერთს ვაცალოთ ვილოცოთ და შევაგონოთ ებრაელსაც რომ შენგან გამოვედი მე და შენ კიდე ისე იმაში ხარ ხო, ამიტომ მე ღმერთის მითითებით სიყვარული მაქვს ერისა და ყველანაირად პატივს გცემ და არ გაღმერთებ, მაგრამ არანაირად ჩემი მტერი არ ვიქნები. ქრისტიანი ებრაელის მტერი არ არის.
არც ერთი ქრისტიანი მის ნებისმიერი ეროვნების წარმომადგენელი გაქრისტიანებული ებრაელის მტერი არ არის. პირიქით შეაგონებს ქრისტიანობას გამიგე. მე შენგან გამოვედი მე, აგერ ბიბლია რა. და როგორც კი პიროვნება ებრაელს ერს უპირისპირდება, ხო? ის სატანისტია მეგობრებო. ანტისემიტიზმი სატანიზმია და ახლა კიდე ვერავინ ვერაფერს ვერ დააკლებს. გამოვიდა მაგერიდან იესო ქრისტე. მორჩა. თვითონ თუ დაიღუპებიან, დაიღო. მე არ შეუწყობ ხელს. მე არ მოკლავ. მე არ დავესხმები თავზე. მე პირიქით შევაგვა, შევაგნემინება. ამერიკის შეცდომა სწორედ ეგ იყო. თუ ამერიკული ცხოვრება ხო არ არის იუდაისტური ცხოვრება. თუ ამას პრეტენზია ქონდა ქრისტიანობის, ებრაელებს ეს უნდა ასწავლოს ხო? დაქვემდებარებაშია და შეიტანე რა. შეუყარეს რეფორმატორები, შეუყარეს ევანგელისტები და იქ უმასპინძლდნენ სამატყევით ყარიან და აი ჰუმანისტი როა ამერიკა. ასეა ჰუმანისტიც ის. ამერიკა ინტერნაციონალისტია, ებრაელები ნაციონალისტები არიან. პრობლემაც მაგიტომ აქვთ მათ. ერთი ნაციონალური ერის წარმომადგენელი ეომება მეორეს. და არ დაგაჩაგრინებს ხომ მესამე ლიდერი ნაციონალური თუ ინტერნაციონალური ჰუმანიზმის წარმომადგენელი ამერიკა. არ დაგაჩაგრინებს ხამასელებს. ხო. იქით ხამასელებთან ჰუმანისტი რუსები დგანან. და მთლიანად ჰუმანიზმი გმობს. ეხლა ხვდებით რა ლოგიკურად არის. როცა დაგმობილი არის ამ ომში, იგმობა მთლიანად ისრაელის რასაც აკეთებს. დაგმობილია მაგის აი ჰუმანიზმიდან. სასტიკად არ უნდა მოკლა, არ უნდა, იმიტომ რომ ტერიტორია წაართვი, რაღაც ესეა, ხო? აი საინფორმაციო საშუალებებით, აი მედია ომში იმარჯვებს ჰუმანიზმი. ხო, და აი ეს უნდა შეიგნოს ებრაელებმა, იცით, თორე იუდაველობა ქრისტეს გამობს. ქრისტე დაგმო იუდაველებმა და დაიწყე უბედურებას და ეპიცენტრი საერთოდ თეოლოგიის ეპიცენტრი არის ეს ისრაელი. ეგ არის ცენტრი, ეგ. სოფლიოს თეოლოგიური თვალსაზრისით ცენტრი შტატები კი არ არის. ჰუმანიზმის ცენტრი არის, ჰუმანიზმის ცენტრი არის ამერიკის შეერთებული შტატები. და აღწელებენ და ევროპა და ამერიკა, მაგრამ თეოცენტრი არის ისრაელიერი, ეთნოსით თუ ავიღებთ ამ მაგალითს. აი ისრაელიერი არის, მან მოვლენები რაც ხდება, აი ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ქრისტიანობა კიდე ცოტა სხვა რამეა. ქრისტიანობა უკვე ღმერთ ინდივიდუალურად გავიდა, წავიდა და ეს ნიშნავს იმას, რომ წიგნი ყველა ენაზე თარგმნილია, ადრე არ იყო ესე. ხო, არ თარგმნებოდა. და ადამიანები არცელებდნენ ისრაელს უნდა გაევრცელებინა სოფლიოში ეგ წარმართებში. და ვინც არ მიიღებდა, მოდაეხოცა. რათა შენ არ გადაგوارებულიყავი. ახლა კი იესო მოვიდა და გამოსყიდულია ყველაფერი და ცოდვიდან გამოგვისყი და ცოდვის მონები რო ვიყავით, ვინც ეს იწამა, ის არის ქრისტიანი. ვინც იწამა და წვენის შედეგად გამოიცვალა, მეტანოია განიცადა. ხო, მეტანოია ნიშნავს, ნუ საერთოდ გონების შემობრუნებას, აი შემოტრიალებას რა. სხვა გზით მიდიოდი და მოტრიალდი და სხვაგან მიდიხარ. რაღაც სიტყვებით სიტყვებსაც ჩაუღრმავდეთ რა. აი ხამარტია, მიზანსაცდენა არის, ქართულად რო ცოდვა არის. ესე იგი მიზანი იყო ღმერთი. ვიყავით დამიზნებული. აი ესე არის ინფორმაცია და ახლა არ გინდათ უყურებთ და უსმინეთ ამ ზღაპრებს საქართველოსში, რომ თითოეული მეზღაპრე მგვდელი ტვინს გიმურღავთ აქა და გაშინებთ და ტოტალურად სახელმწიფო დონეზე არის მიღებული ეს აგარი შეცდომა საქართველოსში, რომ სახელმწიფო დონეზე არის. არ არის გაფორმებული კონსტიტუციაში, მაგრამ ცნობიერება ამას აქვს დაპყრობილი და ანგარიში ვალდებულია მთავრობის წარმომადგენელი პოლიტიკოსები ამას ანგარიში გაუწიონ. და არიან შეხმატკმელებული, ძალაფულება გაინაწილეს. ერთმანეთს ეხმარებიან. და სულსაც ღუპავენ თითეული ადამიანებისა. კიდე კაი რო არის ესეთი მდგომარეობა, რომ არ გვაიძულებენ მართლმადიდებლობას და არ გვაიძულებენ რაღაცას. აი კარგი დრო არის. ესე იგი დღეს ქრისტიანს არავინ არ დაძდებს არა, აი ფიზიკურად. შეიძლება დაცინონ. დააფცინონ რამდენიც უნდა რა პრობლემა. ჩვენთან საქმე არ დაიჭირო, ნუ დაიჭირე რა პრობლემა. სახელმწიფო კანონი მიცავს მე და. ამიტომ ქრისტიანი როგორც ასეთ უფრო ადვილად ცხოვრობს დასავლეთში, გაქრისტიანებული, დაბადებული. ვიდრე ისეთ ქვეყანაში, როგორც არის ისრაელი, როგორც არის ვთქვათ საქართველო, ხო, უფრო ადვილად ცხოვრობს, იმიტომ რომ კანონები მათ იცავს. ან მისაწმენას და მათ კიდე გამოგეკიდება იუდაველი თუ ქრისტიანი ქუჩაში ამოგარტყამენ პანჩურს, იყო ასეთი შემთხვევები. გავიწროებენ. საქართველოსშიც გამოგეკიდებიან მღვდლეები ან მისი მრევლი დაგიწყებს, როგორ შენ ისახარ, მართმედებელი არა ხარ?
ანუ გააქრისტიანებული ადამიანს მაგრა უჭირ საქართველოში ცხოვრება რა. დაცინეს ოჯახის წევრები. ხო, ხმას ვერ იღებს ვერაფერს. აი ნახეთ, აი აქრისტიანდა რა ის პირველი ის კითხვა დამისვა, მეგობარი ეუბნება ძალიან მომინათლე ბავშვი. არის გახლეჩილი რაკნა შევდივარ მის მდგომარეობაში. მაგრამ იცი რა არის? როცა წმენაზეა ლაპარაკი, იცი რა არის? შენი სულის ცხონებაზე? რა თქმა უნდა, არა რა, ეთქარი არა, არ წამოვა. რა პრობლემაა? გაიგუტოს რა პრობლემაა? აი ისეც გინდა, ესეც გინდა, ეგრე არ გამოვა. ორი ბატონის მსახური ვერ იქნები. თუ ქრისტიანი ხარ, ქრისტეს ვემსახურო და ქრისტეს წმენდა. ახლა კანონით ვარ მოვა მეგობარი და თავს არ გაგაცურებს. სხვა მხრივ კი შეიძლება ჭორაობაც გაგივრცელოს, რომ აა ეს უკვე სექტანტი გახთა, იეღოველი გახთა. მაგრამ ფიზიკურად არ მოვლენ და თავს არ გაგაცურებენ თუ არაწუხებ ვინმეს, ხომ? მოკლედ საქართველოში ქრისტიანი ვერც იქადაგებს. უნდა რომ ქრისტიანობის დამამტკიცებელი არის ჯერ პირველ რიგში ვამხილოთ ის რელიგია რომელიც სახელმწიფო რანგში ავიდა და ათაყვანებს ხალხს და აიძულებს ადამიანებს რომ არ მიიღოთ ქრისტე. ამხრივ ყველაზე კატასტროფული არის საქართველო ვიდრე ამერიკა და კანადა და ავსტრალია. აქ არავინ არ მიშლის მე ქრისტიანობას, არავინ. არც არ ლაპარაკობენ ამაზე რა. რო უთხარ ქრისტიანი ამრეზით არავინ არ დაგიწყობს. მუშაობ მორჩა რა. სოციალურ კანონებს ასრულებ და გადასახადებს იყდი. დამთავრდა. ვინე გითხება მე შენ ქრისტიანი ხარ თუ არა? არის კერები ყველანაირი და ზოგი ბუდისტი არის კვირა, ზოგი ისლამია, ზოგი ქრისტიანობაა. ესენი არ ჩხუბობენ, ერთად მუშაობენ, ერთად დადიან და ერთად არიან ყველა იმაში. ამიტომ აი ეს უპირატესობა ყველა ამ რელიგიის წარმომადგენელ უპირატესობა მიანიჭა ჰუმანიზმს. და მარტო ჩვენი ვიცით ქრისტიანობა ჰუმანიზმი სატანიზმი როარი. და რაღაც გარკვეულად რაღაცა სატანა აგრესიას არ ამჟღავნებს ჩვენს მიმართ. აი ფიზიკურ აგრესიას. სახელმწიფო დონეზე ის არ გასცემს კანონს რომ ყველა ქრისტიანები სწავიდა. ამას გააკეთებს ერთ ჩვენიერ დღეს. და აღარ ჩაწერილია აპოკალიფსში. როცა უკვე ატაცებული აი ეკლესია აიტაცებს და იქ ვინც დარჩება რომ იტყვის რომ აх, ესე იგი ეს ვინ ყოფილა და გააძლიერებულად ისინი რო ქრისტიანობის კიბას დაიწყებენ, აი ამათ დაადებენ ნიშანს, ყველანაირად შეავიწროვენ ფიზიკურადაც და მაშინ ჩაერევა ღმერთი. აი თავის ხალხს არ დატოვებს ღმერთი თავის ადამიანს არ ტოვებს, როგორც მშობელი თავის შვილს არ ტოვებს გაჭირვებაში, თუ ის ნორმალური მშობელია. და მითუმეტეს ღმერთი როგორ დატოვებს ღმერთი უბედურებაში თავის შვილს? ეგ ხომ წარმოუდგენელია. ამიტომ არც დატოვებს და ჩაერევა. როგორ არ ტოვებს და არც არ გონიათ სტეფანი მიატოვა? სტეფანემ შეასრულა ეს მისია ქონდა. მას სიკვდილი უნდა მიეღო ნებაყოფლობით. და ამ სიკვდილით ცვლილებები უნდა განეცადა ბერს და მართლაც გაგაოცდები როცა ესეთი კაცი არ უძალიანდება არავის და სჯიან რწმენის გამო და ფანატიკურად კი არ კიოლდა და წიოდა ის ლოცულობს ამ ხალხზე და არ შეიძლება მაყურებელს რო ენახეს ვინმე არ შეცვლილიყო და აგი იყო ასეთი მაყურებელი პავლე და ღმერთიც შეხვდა მას ასე რომ ეს საკითხები ძალიან ესეთი ფაქიზი და ძალიან ესეთი გრძნობის სფეროდან არის და ფაქიზად უნდა ამას მიდგომა. და აი ესე გამარტივებული თქვენ ახლა ქრისტიანი ხართ, ეგრე არ არის არა. არა, ეს არის მუდმივი საფიქრელი და ფიქრობთ და ამ სამყაროში ქრისტიანი უცხოდ გრძნობს თავს. ქრისტიანს რო თავი დავანებოთ ამ ეტაპზე საუბარში, უცხოდ გრძნობს აქ მაღალი ინტელექტუალური ადამიანიც აქ და ძალიან ძლიერი ინტელექტუალები სუიციდით ამთავრებენ ცხოვრებას. ინტელექტუალები რა, მხოლოდ ათეისტები. ნუ რა აბსურდი, აი ამ კამიუდან დაწყებული, სა რა არის საცხოვრება ხო? აი გონება, თუ ღმერთს არ მეაგენი, ამ შენი გონებით სუიციდამდე მიდიხარ. იმდენად აბსურდულია ცხოვრება, უსაზრესოა. და ყოველთვის თვითმკვლელები უსაზრესობაში რო ჩავარდებიან, აი საზრისი არა აქვს მის ყოფნას. და არავის თან არა იკლავენ თავს. და ამით თითქოს მიდიან რაღაცა არაყოფიერებაში, გაქრებიან. ეს სისულელია. ამიტომ ქრისტიანობა როცა უკავშირდება იმ ტიტულს, ქრისტე არის ტიტული. იესო არის მხსნელი, ღმერთი. ამან ეს სახელი აიღო, იმიტომ რომ უბრალოდ განახორციელა ის, რაც სახელი წარმოადგენა, მხსნელი. აი მხსნელი ქვია მას. რო დაარქვე ღმერთმა ხსნელი თუ არ გააკეთებ ამას, რანაირი ხსნელი ხარ. ხო და რომ შევხედავთ რომ ეს
ჯვარზე გააკრეს. ვიღაცა დაფიქრდა, რანაირი მხსნელი ეს? ვისგან გიხსნა? ეგ არის უცნაური, ცოდვისგან. შენი ცოდვილი ბუნება აიდან, ეს არის სასწაული. და სასწაულებაზე გაწყობილი წიგნი ესა და თუ ამას არ დაიჯერებ შენ რწმენით, რანაირი ქრისტიანი ხარ? ამიტომ უფრო მორალურ რელიგიას მისდევს ხალხი, ფილოსოფიურ რელიგია უფრო მისარა, ცნებებზე აგებული, წესებზე აგებული. მაგრამ სასწაული ცოტა ეს არეტება ადამიანის გონებაში. აი რატო ვილაპარაკე ასე ვრცლად ამ თემაზე, იცით? აი რომ ძალიან ბევრ ადამიანს გონია რომ გააქრისტიანდება და გააქრისტიანებს ხვალ ცხოვრება გამოსწორდება. ეგ არის ტყუილი. ჯერ ერთი მოდი ვთქვათ რომ ვერ გააქრისტიანებთ ვერავის. ვერც თქვენ გააქრისტიანდებით. თქვენ უბრალოდ შეხვდებით ღმერთს ბიბლიის მეხშიობით და სასწაულს ისახთანს. ამას თვალყურს ადევნეთ, მოახდინა ღმერთმა თქვენში დაბადება თუ არა. თვითდაკვირვების უნარი აქვს. თვითდაკვირვების, თორე ისე ვერც თქვენ გააქრისტიან. ვერამი თავის თავს ვერ გაიქრისტიანებს. თუ შენ თავს ვერ გაიქრისტიანებს, სხვას როგორ გააქრისტიანებ? ამიტომ ეს არის ძლიერი აქტი. როგორც მე კი არ დავიბადე, დედა და мама შეხვდა ერთმანეთს და მათი ურთიერთობის შედეგად გამოვედი მე. მე კი არ შემიქმნია ჩემი თავი. აი ესე შემოვედი დედმამის ურთიერთობის, აი სასიყვარულო ურთიერთობის შედეგად ვიშვი მე. ასე რომ სულიერი დაბადების შესაძლებლობა მე კი არ მაქვს. ღმერთმა უნდა გააკეთოს ეგ. ხო, და ამას უნდა რაიმე რაღაცა საქმეები, როგორ მომხიბლო ის რომ დამბადოს? არ არ წმენა ჭირდება. რწმენა კიდე რასაფუძველზეა? ჩვენი რწმენა რას ემყარება? ღმერთის ავტორიტეტს გვეუბნება, ეს ესე იქნება ჩემი სიტყვა შესრულდება. ოღონდ შენ დაიჯერე. იარაღი არ წმენა ინსტრუმენტი. ესე ჩემზე არ არის დამოკიდებული დაბადება. როგორც ფიზიკური დაბადება ჩემზე არ იყო დამოკიდებული, სულიერი დაბადება ჩემზე როგორ არის დამოკიდებული? აი, განათლება გვიშველისო იზახენ და ჩემზეა დამოკიდებული განათლება. იცით რა არის? არც ჩვენზეა დამოკიდებული განათლება. გააქვს ეგ პოტენცია რომ ისწავლო? ყველა სხვა რა აქვს, ნახეთ, ჰუმანიზმი როგორ ვატყუებს. ყველას ერთნაირი ინტელექტი აქვს. ასე რომ განათლებითაც ვერ გადარჩება ადამიანი. ყველა არ არის განათლებული. ყველას არ ძალუც განათლდეს. და არის სოციალური დიფერენციაცია. ერთი სკოლა სამთავრებს და ვერაფერი ვერ ისწავლა. ინსტიტუტშიც შეაგა, გამოვიდა, მაინც თავში არაფერი არ უყრია. ისწავლა, ისწავლა, ისო, მაინც ვერ ისწავლა, აღარ დაიმახსოვრ, ვერ არ არის მის საქმეს. ხდებით? და მითუმეტეს როგორ უნდა გაქრისტიანდე? როგორ უნდა დაიბადო? არა. ხო, აი ეგ ეს კითხვა დაუსვა ნიკოდემოსმა. როგორ უნდა დაიბადო კაცო? ხელახლა შევიდე დედის საშოში. ეს ეუბნება, როგორ შენ არის ციგაო? ეგ შენზე კი არ არის დამოკიდებული. აი და მოაქვს ესეთი მეტაფორა, აი ქარი ქრის, იქ არის საიდან არის სადმედის, სადმოდის. ასე სულით, აი როგორ დაიბადები, შენ ეგ არიცი. შენ უნდა იწამო ეგ. და ეს აქტი არის საიდუმლოებით მოცული და მაგრამ გამოვლინდება ნაყოფებში. ხო და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეამოწმოს, დაიბადა ადამიანი ქრისტიანად თუ არა. იმ ნაყოფების მეშვეობით, რომელიც ჩაწერილია. ჩემთვის ეს ნაყოფები არის კრიტერიუმი უკვე დიდი ხანია. როცა კაცი ლაპარაკობს, თორე ისე ძალიან კარგად ლაპარაკობს ბევრი, განათლება, დიპლომები აქვს. ხო და ნაყოფებით იცანი, ხე, ქრისტემ თქვა რომ ხე, შემეცნება შესაძლებელია ნაყოფით. ხო მეტაფორაა ეს. ისე რომ ადამიანი ღმერთს ემსახურება თუ სატანას, ნაყოფით ჩანს ეგ. და ნაყოფი რომ ვისწავლოთ, კარგად როგორ ვიგემოთ, ხე უნდა ვიცოდეთ. ეს ხე სიცოცხლის იესო ქრისტეა. ესე იგი ქრისტეს უნდა ვიცოდეთ ბიბლიაზე დაყრდნობით. და რაც ეს არაა აკითხული, ან კიდე წვის აკითხული მაქო და მარქსისტული ლოგიკით მელაპარაკება და წინააღმდეგობებით არის თავი სავსე. რა წაიგითხეს ეს ჩვეულებრივი წიგნი წაიგითხეს? მე აგა ზღაპარი მომიყევი მეთქი სიუჟეტი, მე ხსერებას კი არ ვამოწმებ შენ ბიბლიის წაკითხვით. მე ხსერებას კი არ ვამოწმებ, რომ ეს იცი, ის იცი, ეს წერია, სიუჟეტი მოყევი, რაღაცა ახარება ის. მე ეს არ მაინტერესებს. მე ხსერების შემოწმება არ არის ქრისტიანობა, ქრისტიანობა დაბადება არის. ესე იწება ხო ძველი აღთქმა დაბადება.
სამყაროს გაჩენა დაბადება, ადამიანის კაცობრიობის სახელმწიფოს დაბადება. და აგერ მისი მეტოქე თავიდან მეაბოხე მოწინააღმდეგე სულიერი არსება აუჯანყარა ღმერთს, აი დააშორა ადამიანები და ხარობს თავის ჭკუით, მაგრამ დაამარცხა ღმერთმა ეს. ეს კიდე რა ვიცი, თეოლოგიურად ამას ვერან ვერ ახსნის ეს რა აქტი არის. ამიტომ უფრო მარტივ გზას დაადგა ადამიანები. ისეთი რელიგია მოიგონა, რომელიც ეტევა მის ტვინში და ფანტაზიებიც გააქანა. აი შეასრულე წესები, ხატი ჩამოკიდე, ილოცე. აი რა სიტყვებით მე ვერ გავიდე. და ვიღაცა სულელი ნაჩხაპნის კაკაერო ჩამოკიდეთ კედელი და ამას რო ილაპარაკებს, აი ეს ესე იგი ასეთი ადამიანი ჩემთვის გიჟი არის. რა ასე ნეთ შეიძლება ველაპარაკო. სადა შეიძლება ლაპარაკი შეიძლება ადამიანთან ის ისმენს, მე გაქცემს პასუხს. ჩამოკიდებული ხეს ჩარჩოში ნაჭყაპნი რაღაცა უნიჭოთ. აი ამას თქვენ დაარქვით ლოცვა? აი ვინც ამას აკეთებს, ჩემთვის გიჟი არ თუ დამიჯერებს რა. შიზოფრენიკი არის. აი რა როგორი რელიგიაა საქართველოში? სატანური. და თან სახელმწიფო დონეზეა და ეს ხელს უშლის სახელმწიფო მოწყობას ჰუმანიზმის საფუძველზე, რომ მან ქართველი ადამიანი აღარ გაიქცეს უცხოეთში სამუშაოდ და თან ის მკვდარი რწმენით წავიდეს და სხვისი ჰუმანურ სახელმწიფოში ელემენტარულად საკვები იშოვოს. ამიტომ დასავლეთი სტალღა მაინც შემოვა საქართველოში და სულ ყველა მხაკურობენ მათ კონსერვატორობა და რა კონსერვატორია, ალტინფო ბიჭუშკები ახლა რა ქრისტიანი ან მახარაძე ან ესენი არიან ეროვნულები, ზვიადის რაღაცა ნარჩენები არის. ალტინფო არის როგორც გითხარით იმ პოლიტიკური კოიტიუსის შედეგი, რომელიც წარმოადგინა თარხან მოურნო და იმან ირმა ინაშვილმა. პატრი ტალიანსმა ვერაფერი ვერ გააკეთა, გააკოტრდა. 20 წელი ხალხი აბაყუნა ზეითქვეით. და აღარ გაიქიდან ხალხი გამოიქცა და გადმოვიდნენ მანდეთ. ყველა ის ობიექტივზე ვინც იყვნენ, ყოფილი მჟავრაძე ობიექტივში იყო, პარასკევობით მიყავდა გადაცემა. ახლა რომ სეზონ TV-ში არის და ასევე ის მაცაცო გახოკიძე, დემურ გიორხელიძე, ესენი წამოვიდნენ იქ მერაბ ჭიქაშვილმა ცალკე ის. ხედავთ? პატრიოტთა ალიანსი დაიშალა, როგორც ნაცმოძრაობა დაიშალა. სხვადასხვა იმეებად ხო? ხო, და რა ვიცი, ახლა რაც უნდა დაიშალოს, ერთი მთლიანი მაგარია ექსპერიმენტი, რომ დაშალოთ და დააპეყოთ, ჩამოვარდა ფუნა მერვე სართულიდან და გასკდა. დაიშალა ნაწილება და ნაწილები იმ თელის წარმომადგენელი, რომელიც თელს იყო ფუნა. რა აზრი ახლა პატრიოტთა ალიანსი დაიშლება ალტინფოთ თუ იმათ და ერიმედიათ? რა მიგამოვა? ძირშივე სისულელი არის თავიდან ბოლომდე და ისეც კი არ შეუძლიათ, რომ სახელმწიფო ნორმალურად შეიქმნას მათ. იმიტომ რომ ეროვნული ნიშნით გამოდიან, ეროვნულობაში ღმერთი ყავთ ჩაყენებული სამსახურში და თავს ქრისტიანებად ასაღებენ, ნაკიღა ჯვარი დაიხატეს შუბლზე და პირჯვარს იწერენ და წვერი მოუშვეს. ხალხო, საბიჟეთი არის სახელმწიფო დონეზე, ეს ღმერთს არ უთქვია, არა და არც ანტიქრისტეს მოწონს ეგრო იცოდეთ. და თუ დარჩებით ესე, სახელმწიფოს ვერ შექმნით და ანტიქრისტეს, სატანის ჰუმანური სახე კიდე მისაღებია დასავლეთში, რო ქემაინც ცხოვრობთ აქ კეისრისა, კეისარს ეკუთვნის და მანდ ეგეც კი არ არის. ასე რომ არც ქრისტიანები ხართ და არც კიდე ჰუმანურ სახელმწიფოს ქმნით, ისე რომ არის რაღაც გაუბედურებული მდგომარეობა. ტყუილა ეკამათებით მაგას, ტყუილა აგინებთ, აი სოდომ გომორი კონჩიტებს რო ეძახით დასავლეთს გამიგეთ, აი დიტო ჩუბინის, აი კონჩიტა არის, კონჩიტა ყავთ მათ შიოლაშვილი, აბა ვინ ჩემი ხები არის. და იმის მაგურად რო სამხილოთ და შეიქმნას სახელმწიფო ჰუმანურ დონეზე გაწყობილი და მკაცრად სამართლიანი კანონით განისაჯოს და სამართლიანი კანონით ყველა ვალდებული ექვემდებარებოდეს ამას და არა ისე გამოხტება ვიღაცა დაბურეტკებით გამოეკიდება ვიღაცას, გამოვა ვიღაცა დროშებს დამიხებს, ესე ხომ არ არის ხალხო? მანდ სახელმწიფო ვერ შედგა მათ, იმიტომ რომ უშლის ხელს ფსევდო რელიგია გასაღებული ქრისტიანობით. არა, ქრისტეს არ უთქვია ეგ არა. ქრისტე ესენი რა ქრისტეს უმზადებენ ადგილს? რანაირად რას ლაპარაკობთ ხახნო? სხვადასხვა სახით არის სატანიზმიც. არის ჰუმანიზმის სახით და არის სეკულარული სახით, არის კლერიკალური სახით. კლერიკალური სახით არიღებს ახლა, იმიტომ რომ დასავლეთი სატანურ სახეს წარმოადგენს სეკულარული სახით. ესე იგი მოწინააღმდეგეს ღმერთისას.
დაგვაჯეროს ჰუმანიზმი, რა კარგია ცხოვრება, ბედნიერი ხელფასე. ხო მიდის ესა, მიდის კომუნიზმი, მშენებლობა დედამიწაზე. და ხო თქვენ შენატრით დასავლეთის ჰუმანიზმს. ხო და ის ჰუმანიზმური სახე არის წარმოდგენილი სატანის, ესე იგი კლერიკალური კი არა, ხო, სეკულარული, ესე იგი საერო. თქვენთან არის კლერიკალური. და ამიტომ არის იტანჯებით მათ სეკულარული ხალხის წარმოადგენლები. მოგეთ, ვერც ხორც ახარებ და ვერც სულს. სული მთავრდება მტარია. ამიტომ აი ესენი თუ გაცნობიერდება ერში და მოგრუნდებით, ხე მაინც სულ ცოტა იცხოვრეთ მაინც ნორმალურად სანამ ცოცხალი ხართ. თორე ისე ასე საგიჟეთ რომ დაამსგავსეთ საქართველოს და ერიან-ბერიან ხატები დააპოწიალებთ, ათი ხართ ეს გარიდან ჩანს როგორც საგიჟეთი და გიჟებთან ურთიერთობა ევროპას არ უნდა. აი ეს ქვეყანა არის არ გადამრიოთ, კაც დაადიხართ გადარეულები ხატებში და გაუთავებელი ბღავილში დადიხართ და ხალხი მათ ქართველები გარბიან. იმიტომ რომ ქართველებს ცხოვრება უნდათ და ცხოვრება უყურეს ამ ხატებთან თქო ცხოვრება არ არის და აბატონო სულს დავიტოვებ და ცხოვრება მაცხოვრე ევროპა და ამერიკა და გავარდნენ. სული დაიტოვეს მართლმადიდებლური აქ ამერიკაში საბარო ციფწყალში აყვინთავებს ეს დეფექტიანი აქ თუ არცას ცხვენიათ რა რა ხალხია ესე რა. და თუ ვინმეს კიდე ესეთი ისე მიდგომა აქვს ღმერთთან რომ იცი რა კი გამოწმინე ხარ ყველაფერი აქ გექნებათ საუკეთესო ესეც მცდარი შეხედულება არის. აქ ვიცი თუ ეს სამყარო პლანეტა დედამიწა გამზადებულია დასაწვავად. სასრული არის პლანეტა დედამიწა და ასაწყისი და დასასრული აქვს. დასაწყისი არ ჯეროდა არავის მაგრამ თანამედროვე მეცნიერულმა ფიზიკურმა მიღწევებმა დაამტკიცა რომ დედამიწა აი ფარდობიტობის თეორია იყო შოკში მოვიდა აინშტაინი. აი სწორია ბიბლიაში რომ წერია თავდაპირველად ღმერთთან სადა სიტყვით შეიქმნა სამყარო. და ეს რაც შექმნილი არის და რაც უკვე გამრუდებულია ცოდვის გამო დაწვას ექვემდებარება. პირველად წყალით, წყლიდან მეორე ცეცხლით. ესეც დატანებულია ერთ ჩვენი ერთ დღეს დედამიწა დაიწვება. აღორთქდება. და არის გამზადებული ახალი ამიტომ თუ არის ახალი ადამიანს უნდა იყოს განახლება შექმნებარება. მე ქრისტიანობა რა არის? განახლებული ადამიანი. თუ თქვენ განახლებლად გარდაიცვლებით, სამუდამოდ ღმერთს დაშორდებით და იმ ახალსა და ახალ დედამიწაზე ადამიანი ახალი ადამიანი თუ არ იქნით, ვერ შეხვალთ. და ძველი ადამიანი დარჩება სხვა გარემოში, გამიგეთ? და ესეთი გარემო რაოდენ მიუღებელიც უნდა იყოს თქვენთვის არის ის რეალური გარემო სატანჯველი როქვია და არ ვიცით ტანჯვის რა არ არის აღწერილი და მაგრამ თვითონ ჩვენდაგანს ტანჯვას სიტყვა ვიცით რა არის ხო ან ფიზიკური ან სულიერი ან ყველა რაღაცის საშუალებებით გამოწვეული ხო და რა თქმა უნდა ამას განმარტება მარადისობაში ადამიანი იქნება ტანჯული როგორც აქაც არის ადამიანი და შეეჩვია ამ ტანჯვას სხვარი ძალიან ბევრი აი დაიბადა სიღარიბეში და მთელი 100 წელი არის სიღარიბეში. იტანჯება წვალობს, მაგრამ არის რა. ხო, ის იტანჯება. ტანჯულა არის. აი ეს იქნება მარადიულად არ შეწყდება და აქ ტანჯვას დასასრული აქვს. დაბერდება კაცი და გარდაიცვლება. ძალიან ბევრი ადამიანები აქ იტანჯებოდნენ და მერე გარდაიცვალნენ. ხო, არ მოიგინეთ გარდაცვლა რომ მოხდა თუ მათ ამ ტანჯვის პროცესში. ქრისტე არ მიიღეს. ეს ტანჯვა ხო გაგრძელდება მარადისობაში, მარადიული ტანჯვის სახეს მიიღებს. არის ყოფნა, რომელიც არის ტანჯვა, არის ყოფნა, რომელიც არის ნეტარება. ორი ყოფნა ნამდვილად არის. არ დამიწყოთ რა არის ტანჯვა, თქვენი შინაარსებით არ შეხვიდეთ. დღესაც ახლა მაგალითად არის ტანჯება ადამიანი, აი მაგალითებით რომ გავაცნობიეროთ რა და რომ გავათვალსაჩინოთ. აი პატარა ხელფაზე ადამიანი დანჯება ხო? სურვილები აქვს და ვერ იკმაყოფილებს და ეს ტანჯავს. განუხორციელებელი სურვილები გტანჯავთ. ტანჯვა არ არის, სახეზე არ არის. ხო? ფიზიკურად შეიძლება არაფერი არ გკიდოს, მაგრამ ხო იტანჯები, როცა შენ სასურველი ნივთი თუ საგანი ხელში ვერ ჩაიგდე. არ გაქვს საშუალება იყიდო სასურველი ტანსაცმელი კაბა იქნება თუ რაღაცა. ხო ესეა? და იტანჯები რა. და ტანჯვა ძლიერდება უფრო როცა ხედავ რომ შენ სირგული ყველა ნეტარებს. მათ მიუწოდათ ხელი და იყიდეს. უფრო ძლიერდება შენი ტანჯვა, ღიზიანდები, სტრესი გაქვს. და სხვადასხვა სადგები ყველა საშუალებებს შეიძლება მისდევ რომ ის დაიკმაყოფილო.
თუ შეიძლება და გაყიდი შეეულს ვაჭრობ შეეულით იცით რამდენი იდმა ყოფილებს ამ სურვილებს შეეულის გაყიდვით ხალები აბა გონეთ არა ანუ ვიღაცის საყვარელი რო არის მდიდარი კაცის გამიგე და არის რა პაცილგა რუსული სიტყვა ვერა მესაწოლე საწოლე აღარაცა ქერც რო გაიგდებ ხდებით არის არ უნდა ტანჯვა ტანჯვას გავრობის ყველა ადრე საქართველოში სოციალური ტანჯვის გამო გარბის ხალხი მანდა და საზღვარგარეთ და ეხლა წარმოიდგინეთ სად გაიქცევით როცა სამუდამოდ ეს მარადისობაში გარდაცვალება არ არის და აღმოჩნდებით გარემოში სადაც არის ეს განწყობა ტანჯვითი აი შეგრძენების განწყობა გექნებათ ასე რომ ჯოჯოხეთი რეალურია ვისაც გონია რომ ჯოჯოხეთი არ არსებობს იმას რა ვიცი იმას რა ვილაპარაკოთ ამიტომ ჯოჯოხეთის არსებობის გამო ღმერთი გავაკრიტიკოთ და ესეთი ღმერთი არ არის არ დაუშვებდა მაგას ღმერთი მოსიყვარულია იცით რა ვიცი ღმერთი რომ მოსიყვარული არ დაგავიწყდა რომ სამართლიანია ამას რატომღაც ყველა გამოტოვებს ხოლმე ა კი აბსოლუტური სიყვარულია ხო ღმერთი სიყვარულია ხო სამართლიანი აბსოლუტური არ არის კეთილი არის სიყვარული სამართლიანია აი სამართლიანობის პრინციპიდან ღმერთის სიყვარული სამართლიანობაზე აგებული ეს უსამართლო სიყვარული კი არა აქვს და ის ამუშავდება და ხო დააგმე ღმერთი გამჩენი ყველანაირად არ მიიღე და ხო რატო უნდა მოხდე მასთან როაგინებ ხო თქვენ რომ მაგინებელთან დაიდებთ ბინას მაგინებელთან ყველას უნდა ისეთ გარემოში იყოს რომ სიმშვიდეს სიყვარული და სითბოქონდეს კი არა ცოლი ქმარი როგორც კი უკვე აგრესიულად ეხმიანება სულ უკვე აღარ უნდა მასთან ყოფნა და ასევე კაცი მოჭაჭყანე ცოლს ყელში ამოუვა და აღარც მოფერება მოუნდება არფერი არ მოუნდება რა ისე სხვადასხვაშორის ფიზიოლოგიურად კაცზე მაგრამ მოქმედებს ქალის გაუთავებელი ჭაჭყვა ფიზიოლოგიურად მისი სექსუალური ტონის ტონუსი ვაფშე ქვეითდება მოკლედ ლიბიდო აღარ აქვს იმ ქალთან და სოციალურად იმპოტენტი გახდება და ცდილობს რომ მამაკაცობა შეინარჩუნოს და ამისთვის დაადგება რაღაც ვიღაცა საყვარელს გაიჩენს და არც კი იცის ცოლმა როგორ უბიძგა ქალს რომ ეს იმიტომ რომ მასთან უკვე აღარ ხორციელდება სექსუალური აქტი ეს ფენომენები შეუსწავლელია და არ იციან რა რომ ქალის ფიზიოლოგია სხვანაირია კაცის სხვანაირია და ძალიან ბევრი ქალი თვითონ არის ამის მიზეზი რომ კაცი აღარ ეკარება ამ დროს ლამაზი ქალი არის და უკვირს მე რატო ამირჩიე ის იმიტომ რომ მასში ახორციელებს მამაკაცურ პოტენციალს და შენ მოუკალი შენი სულელური ჭაჭყანით შენი რაღაცა ჩხავილით კანავილით გამიგეთ და მე რა რომ ლამაზი ხარ. ხო, აღარ აქვს შენთან ურთიერთობა რა, არიცით რომ ეს ამ ლიბიდო აღარ აქვს, ესე იგი სექსუალური ტოლვა არ აქვს ქალის მიმართ. და არა მარტო ეს უკვე სურვილიც აღარ აქვს შენთან იყოს რა. ვეღარც მეგობრად ახარ. ასე ვაბრალებთ ერთმანეთს რაღაცებს და ესე არ არის. ყველამ თავი საკუთარი უნდა გააქეკოს, გასინჯოს და რა დანაშაულიც აქვს თვითონ უნდა გამოასწოროს. ჩვენ კიდევ სხვას ვთხოვთ გამოსწორებას. და ქრისტიანობა ეს ხელწამოსაკრავი არ არის ისე გაადვილე პიჯვარი გადაიწერე ეს ბავშვობიდან მოინათლე დამთავრდა სამოთხე გარანტირო კი როგორ არ გინდათ ქრისტიანობა დაბადება ისე როგორც ფიზიკურად რომ მოხვედით დაიბადეთ ახლა ქრისტიანობა სულიერი დაბადება სასულიერო მოღვაწეებს რო გააცეთ საქართველოს არც ერთი არ არის სულით დაბადებული იმიტომ რომ სულით დაბადებული მღვდელი აღარ იქნება აღარ იქნება სტატუსი რომ სხვა უნდა გაწმინდო არ იქნება მღვდელი ხო გამორიცხო იქნება ჩაულებრივი სეკულარული ადამიანი და რწმენა გექნება შენი და თუ გექნება საშუალება ილაპარაკო ვიღაცასთან და თუ მოგისმენს მოგისმენს თუ არ და არ არის პრობლემა ძალით არ უნდა მოახვიო თავზე შენი რწმენა იმიტომ რომ ვერან ვერავის ვერ გააქრისტიანებს და რიტუალებით თითქოს საკმარისია მღვდელთან იარო მოინათლება და დამთავრდა მორჩა ხო ხანდახან ზიარება აღსარება და სამოთხე გარანტირება ესე ციური საქართველოს უკვე გამზადებულია და ყველა მონათული ქართველი იქმედის. კი, როგორ არ გინდათ. ჯო, აქ ქვეყანა ვერ მოგიწყვიათ ახლა იქ იქ საწახოთ რა გადამრიოთ რა. მე ტოტალური ტუილი არ გამიფებული საქართველოსში, ყველა იტყუება. აი, რამდენი ხანია შიოლაშვილი იტყუება და გატყუებთ თქვენ რომ ეს დიდი მოწმუნე არის. და ვერც ამოწმებთ რანაირი მოწმუნეა. როგორ უნდა შეამოწმოთ შიოლაშვილის მოწმუნეობა? გამოდის და სასწაულებს ახთენს თუ რა? იესო ქრისტე ვერ დააჯერა თავისი ხალხი იქ რო ცხოვრობდა, რომ იგი ღმერთი იყო. და ამის ყველანაირი საშუალებები ქონდა მას, არ გააცოცხლა დისტანციურად. ხო? ინსტრუმენტების გარეთ სიტყვე უთხრა ლაზარე გამოდი გარეთ გამოვიდა. გჯერათ?
თუ გჯერათ უკვე ქრისტიანი ხარ, თუ არ გჯერათ არანაირი ქრისტიანი არ ხარ. გჯერათ რომ იგი აღდგა? თუ აღდგა, რატო აღდგა? ღმერთი არ წყდება, არ წაღდება. ეს რა აქტი ჩატარდა? მისი აღდგომა არის დადასტურება ჩვენი აღდგომისა. გჯერათ? მაშინ სიკვდილზე გაიმარჯვა იესო ქრისტემ და სიკვდილი კი ღმერთს ამუდამ დაშორებაა. გაქრობით არავინ არ გაქრება. ჰუმანიზმი კატასტროფაა, ჩემოკარგებო, ჰუმანიზმი საფუძველში ადამიანია, ღმერთია ადამიანი მოკლედ. ადამიანი გახდა. ეგ უთხრა სატანამ ედემის ბაღში აი ამ წყვილს. და მასში დაბადებულები ყველა მკვდრები მოვდივართ. და გონიათ ცოცხლები ვართ. სანამ ქრისტეს არ შეხვდება ადამიანი, იგი მკვდარია. მეტყვი ისე ვართ მოწყობილი. აი როგორი მაგალითი დაძრეც მითქვი, მაგრამ ისე ილუსტრაციას მოუხმოთ რაღაც მიახლოებითად, რომ გავიგოთ. აი როცა მაგალითად ტელეფონი არის ბატარეა ჩადებული მაშინ. და იგი შეაერთებთ რა ტენით, ხო და იმ ქსელში, საიდანაც ენერგიის ქსელი ქვია, იქ შეერთებული თქვენი აპარატი იტენება. როგორც კი გამორთავთ ამ ქსელიდან, იგი აგრძელებს მუშაობას. იქამდე სანამ არ დასრულდება. აი ჩვენ სწორედ აი ტექნიკური ტერმინებით რომ წარმოვიდგინოთ რა მოხდა ედემის ბაღში, ჩვენ ღმერთთან ვიყავით შეერთებული. აი ეს ხო არ ჩანდა ეს, როგორც სატანასთან არის ახლა ბევრი შეერთებული და გონიან და დამოკიდებელია. აი მას რომ მოვწყდით ჩვენ, აი ეს დატენილი რაც ქონდა ის, ამით გრძელდება, გააგრძელდა ეს დატენილი და გადავიცვალეთ. და საჭირო იყო ამის დატენვა. და ცოდვილი ადამიანი სწორედ აგრძელებს ცხოვრებას ღმერთს რომ მოწყდა იმ ენერგიით, რომელიც გამოყვა მას მსგავსად ტელეფონისა, რომელიც გამორთე მე და აგრძელებს მუშაობას კარგად, ვიდრე მაგი დაჯდება. დაჯდა და თუ შესაერთებელი აღარა მაქვს მე, ეს გადასაგდებია. თუ ვეღარ ვტენი ტელეფონს, იგი მკვდარია. ხდებით? ამის აღსადგენად საჭირო არის შევაერთო ისევ. და საერთოდ თუ როცა ქსელში არის ჩართული, ნახეთ, თუ ქსელი სულ მუდმივი დენი არის, არაცვალებადი, სამაგიდო ინტერნეტი სულ ჩართულია. ის არ ექვემდებარება დაჯდემას და აღდგენას. ის მუშაობს და მუშაობს. მუდმივად არის მასთან მიერთებული. ადამიანი როცა ღმერთზე იყო დამოკიდებული, ყველაფერი კარგად იყო. როგორც კი მოწყდა მას, აგრძელებს სულიერ გაწყდა კავშირი და ის დატენილი ენერგია, სასიცოცხლო ენერგია ფიზიკური ცხეულს რომ აი და როგორც ასაცმელი ისე გვაქვს გარკვეულ დრომდე მიყვებოდა მას და მერე ჩამოიშალა ეს 930 წლის მერე. დროთა ვითარებაში ეს შემოკლდა ჩვენი დატენვის ისა. აი როგორც მაგალითად ისე ტექნიკური მაგალითი. პირველად განახლებული ტელეფონი დიდხანს მუშაობს, როცა ქსელიდან გამოიღებთ. შეიძლება მუშაობდეს 16 საათი. ხანგრძლივი ხმარების შედეგად მარაგი ტენვისა ჩამოდის 5 საათზე, მერე 4 საათზე და მერე მუდმივად ყოველთვის გინდა ჩართო. და გინდა სულ იქ იყოს მიწებული და ეხლა თუ მე ჩართა მობილური აღარ არის. ვეღარ ატარებ ამას. ზუსტად ესეთი რამე მოხდა ადამიანში. პირველ ეტაპზე ადამი 930 წელი ცხოვრობს. ახლოს არის იქ. მერე და მერე რომ გაგრძელდა კაცობრიობის ცხოვრება, დაბატარებდა 30 წელზე, 60, 70, 80 წელი. ხდებით? და დაჩერდა აქ. ხო, აი გიგაბაიტები რო ქვია ტექნიკურ იმაზე. ხო არის პირველად მე აიპოდები რო გამოვიდა, ხო, პირველად ესე იგი სადღაც 20 წელს უკან 2005 4 წელი იყო რო შემოვიდა უკვე აიპოდები, ხო? გიგაბაიტი იყო ზოგის 40, 20, მაქსიმუმი იყო 60, მე 80 და 120-ზე დაჩერდა. ხო, ტევადობა ახლა 120-ის უფრო მეტი არ არის. და ხანგრძლივობა მუშაობის კიდე. ვიდრე მაგალითად გიგაბაიტი აქვს 2 ან 3. ეს დაათავ შეიძლება 30 სიმღერა ჩატვირთო შეიძლება და მოგასმინოს 1 საათი, საათი ნახევარი და მე დაჭდეს და წარმოუდგენელი შეერთო. გიგაბაიტები გაიზარდა, ტევადობაც გაიზარდა. ხდებით? აი რაღაც ამდაგვარი არის, ხო? ადამიანის ცხოვრება რო შევადარე ამას. ჩვენ პირველ ეტაპზე ჩვენი გიგაბაიტები ადამიანის ევას დასაჯერებელია ეს თუ გონიათ რომ ტყუილი იყო 930 წელი ცხოვრება ძალიან ცდებით. მაგრამ სადმე წერია ვინმე იცხოვრა და იცხოვრა, ცოდვა დაცემული, ცოდვის შედეგი სიკვდილია. ხო და ყველამ ვინც იცხოვრა ყველა მოკვდა. და ერთგვარად მეოთხე, მეხუთე თავი უკვე სასაფლაოზე იცხოვრა, ამდენამდე წელი მოკვდა, იცხოვრა ამდენამდე მოკვდა. სულ ესე თითქოს აი გვაჩვენებს რომ არავინ არ ცოდვის შედეგი რო სიკვდილია, ის წარმოაჩინა ღმერთმა სულიწმინდის მეშვეობით დაბადების წიგნის მეხუთე თავში. ხო? მეოთხედან რო წავ დააკვირდით,
ხო იწებ ეს? ასე რომ 100% სიკვდილი არის. ხო და ეს ძალიან საგონებელში აგდებს ადამიანს და მელანქოლიური განწყობა აყვება ამას იცით და გამოსავლის ძებნას იწყებს ადამიანი თავისი ადამიანური ინტელექტუალური შესაძლებლობებით, მაგრამ არა. ვერ ეძებენ აი უკვდავების წამალს, ვერან ვერ იპოვა. ვერ იპოვა. ამდენ სხვა უფრო თავი შეაფარეს ილუზორულად სიმდიდრეში იმაში და წარმოდგენები შეიქმნეს, აი რაღაც სხვა და სხვა რაღაც გარემოებებში, რომ უკვდავები არიან. მა იმეც არ კარგავენ, რომ სამედიცინო ავა ისეთ დონეზე, რომ ყველაფერია და ამ რწმენით და იმედით არიან. მედიცინის რწმენით ცხოვრობს ძალიან ბევრი. ხო და ურწმუნო არავინ არ არის. არც ერთი ადამიანი ურწმუნო არ უბრალოდ არის რა გწამს, ვინ გწამს, ეს უნდა გავარკვიოთ, რომ დააყავით საქართველოში მორწმუნე და ურწმუნო. ვეგრე არ არის, რასთან მიმართებაში მორწმუნე, აი ღვთელი და შიოლაშვილი და მართლმადიდებლო. რასთან მიმართებაში ურწმუნო, აი არ აღიარებს ამას. ორივე რომ მორწმუნე არის თუ იცით, ორივე ცრუ რწმენის ადამიანები არიან. ქრისტე არც ერთს არ აწამს, რომელმაც ადამიანი განაახლა. და ეს სული წმინდით ხდებოდა, ამას ქვია სულიერი დაბადება. როგორც თვითონ შემოვიდა სულიერი დაბადებით. იგი არ დაბადებულა მამაკაცსა და ქალის ნდობისაგან. მარიამი ქალწული მარიამმა მოცლათ იყო სული წმინდა შვა კაცობრიობის მსნელიესო ქრისტე და ამით შესრულდა დანაპირები ედემის ბაღში ადამსა და ევას აღსრულდა. ამ გზას დავადეკით 2000 წელია და მადლით ვარ გადარჩენილები. საქმეებით არა. ამიტომ ქრისტიანობა არის ახალ ადამიანთა ერთობლიობა და ეკლესია სწორედ არის ცოცხალ ადამიანთა ურთიერთობა, რომლის დამძახებელი სპიკერი ეკლესიის მკადავი არის იესო ქრისტე. ამიტომ თუ ჩვენ ქრისტეს არ უსმენთ, მაშინ უსმენთ სატანას. ქრისტე რომ მოვისმინოთ, ამისთვის არის წერილობითი ფორმა, აი ბიბლიის ძველი და ახალი აღთქმა. მთლიანად. აი ეს არის ჩვენი წმენის წყარო და საფუძველი და ამავე დროს ამ სიტყვებმა თუ არ აგააცოცხლა ჩემში ადამიანი, მაშინ ესეც ყოველი ყოფილა ჩვეულებრივი წიგნი ყოფილა. შესაბამისად, საღვთო წერილის ურთიერთობის შედეგად რწმენით ხდება სასწაული და სასწაულის გამოვლინება არის ჩემ არსებულ თავში ის ნაყოფი, რომელიც ჩემ წინ არის. აზროვნება იცვლება და ცხოვრების წესიც და ცხოვრებასთან სხვანაირი დამოკიდებულება მაქვს სოციუმთან. და ასეთი ადამიანი უკვე გაუცხოვებულია იმ გარემოში, რომელი გარემო წარიღებს ქრისტეს. და ამხრით იგი დაცინვის ობიექტია. თუ ფიზიკურად არ გაანადგურებენ და ფიზიკური განადგურება იცი 300 წელი მიდიოდა ქრისტიანებს. როცა სახელმწიფო რანგში ავიდა, უკვე როგორ ახარდით? უკვე ეს პრესტიჟია. მე მართმედებელი ვარ, ქართველი ვარ. მე ბავშვობიდან მოვინათლე, მორჩა, მორწმუნე ვარ და ტრაბახობენ, მორწმენით ტრაბახობს ქართველიერი. ხატებით გამოჭედა სახში და თავს გვაცნობს როგორც დიდი მორწმუნე და დაილაპარაკებს და ამოდის შხამი და გესლი. და ძალიან ღორი და ძალიან ისეთი მატერიალისტი რა, აი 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 რაღაცნაირად აი ღმერთი აქ სამსახურში. და როცა იქნება ეს დაფიც გაწყდება, ხო? და უჯაყდებიან როგორც კომუნისტებმა გააკეთეს. ასე რომ არ გვაძლევს ინფორმაცია საღვთო წერილი იმას, რომ ქრისტიანობა ეს არის ფორმალიზმი. ეს ნამდვილი დაბადება. დავიბადეთ ერთხელ აი ესეთი ადამიანში დავიბადეთ და სადღაც რომელიღაც ეპოქაში შემოვედით და მკვდარად შობილები ვართ ჩვენ. და ახლა მკვდარი ადამიანი როცა მკვდარი წმენის თაყვანისცემას ეწევა, რა ელოდება იგი გარდაცვალების, რა ელოდება? მეორე სიკვდილი. სამუდამოდ ღმერთს დაშორება როა. ახლა ჩვენ გვაქვს შანსი რომ შემოვედით აქ ღმერთი მივიღოთ ან არ მივიღოთ. აი მაგივე მდგომარეობაში ვართ, როგორც ედემის ბაღში ადამი და ევა იყო. იგი უთხარა, რომ თუ გინდა ჩემთან ყოფნა, ხიდან ნაყოფი არიგებო. ესე იგი ღმერთის სიტყვის გატეხვა ცოდვას ნიშნავს, რომელიც ითარგმნება მიზანს აცდენა. და სამიზნე ღმერთია ჩვენი ადამიანური ცნობიერებისათვის და ვინ უნდა დაგვიმიზნოს აქ, სანამ ჩვენ ცოდვაში მიმყოფებით? ცოდვა კი არ გვაძლევს უფლებას სამიზნე სწორად დავინახოთ იესო ქრისტემ. იესო ქრისტემ ეს მოხსნა რა, გამოგვისყიდა, გამოყოდა და გვამიზნა ღმერთთან კავშირი აღადგენა. ესე იგი ქრისტიანები არ არიან ცოდვის მონები, არიან ქრისტეს მონები. მონა კიდე არ არის ცუდი სიტყვა, რო იცოდეთ.
თუ ქრისტეს არ იღებ, ყველა რჩება მონად ცოდვისა და სატანისა და არიციან და აცხადებენ რომ თავისუფლები არიან და თავისუფლება სულს ისე მოწყურდა და რომელი თავისუფლება? მთელი ჰუმანისტური ლიტერატურა თავისუფლებისათვის ბრძოლაა, მაგრამ მე ვინმე გათავისუფლდა? საღვთო წერილი სხვა წარმოდგენას გვაძლევს თავისუფლებაზე, დამოუკიდებლობაზე და დამოკიდებულებაზე და ღმერთზე და ამ სამყაროზე. ეს არის გავრცელებული დღეს და ჩვენ ახლა სხვას ვანდოთ, ჩვენი სული დიდი დანაშაულია. არჩევანი თქვენაა, ან მიიღეთ, ან ნუ მიიღეთ, რა პრობლემაა და ზალით კიდე ვერავინ ვერ გააქრისტიანებს. ვერც მამაშვილს ვერ გააქრისტიანებს. გამორიცხულია ეს იდუმალებით დაფარული აქტი არის, როგორ ხდება ადამიანის სულით დაბადება. ისევე როგორც მატერიალური დაბადება, როგორ ხდება, არავინ არ იცის. რა არის ეს, ხო? ხალისა და კაცის ურთიერთობის შემდეგ ახალი სიცოცხლე შემოდის. და თუ როგორ რა, ეგ არავინ არ იცის, ცხრა თვერო საშვილოსნოში არის ნაყოფი, შედის და კვერცხუჯრედის განაყოფიერება ხდება სპერმა, ხო, ბერძნული სიტყვა, ეს ქართულად თესლი შედის და ახალი სიცოცხლე მოდის. ესეა ყველაფერში, პამიდორის თესლს ჩააგდებ და პამიდორი ამოჯეჯილდება და არა კიტრი და არა ისა, რა ქვია, მუხა. ყველას გვარის და მიხედვით, ესე წერია ბიბლიაში პირველი წიგნის პირველი მეთავი. გვარის და მიხედვით, უცნაურია, სასწაულია. ჩვენ ვართ სასწაულების სამყაროში და ისე გამყარებული ვლაპარაკობ, თითქოს ესეც უნდა იყოს. ამ სასწაულებს ვერამე ვერ ხედავს და ხალხს თხოვს სასწაულებს. შენი დაბადება სასწაული არ არის? რო იფიქრო ამაზე, როგორ შემოხედი. აი ეს დედამიწა. სასწაული არ არის როტრიალებს ღერძის გარშემო და ორბიტაზე მზის გარშემო და გაკიდებული არის ჰაერში, კოსმოსში. აბა შეხედეთ ცოტა განარა და იქ ცხოვრობთ ჩვენ, აი დავდივართ, ჩხუბობთ არც ერთ ამბავში და ეს ტრიალებს. ბზრიალა რა, აი ღერძის გარშემო. თან 1600 კილომეტრი საათში არის ღერძის გარშემო. 1600 კილომეტრი საათში, ხალხო, წარმოიდგინეთ, ხო? ძალიან დიდი ის არის სიჩქარე, ხო? და არაფერს აღარ ამბობ წამში 30 კილომეტრი დედამიწის სიჩქარე ორბიტაზე, მზის გარშემო. წამში 30 კილომეტრი. საათში 108000 კილომეტრი. განცდაში არ შემოდის, ხო? ჩვენ გვაოცებს ბოინგის სიჩქარე 900 კილომეტრი საათში. და არანაკლებად გაუწთა პიროვნება, როცა ფრინველი წერვების სიჩქარე 700-800 კილომეტრია საათში, აი წერვები რომ მიფრინავენ თბილ ქვეყნისკენ. ფანტასტიკაა, ხო? ჩვენ ცხოვრობთ საოცრებათა და სასწაულებთა ქვეყანაში და ისე გამყარებული დავდივართ, თითქოს ჩვენ ვიყოთ ბატონ პატრონი ამ დედამიწისა. ხვდებით, განცდაში გაქვთ რომ დედამიწა რო ტრიალებს, ჩვენ მიყვებით მას. და ღერძის გარშემო და აგერ კოლოსალური სიჩქარე და რახმაური ეკრემა და კიდე კაი არ გვესმის ეს ხმაური, თორე დავიტანჯებოდით. მაგრამ თუ თემაში რო ზივით, ის გუგუნი გვაწუხებს ჩვენ, ერთი სული გვაქვს, როდის დამთავრდება ფრენა და წარმოგიდგენთ, ხო, თქვენ გესმოდეთ ის ხმაური კოსმოსში დედამიწა მიშხვილებს, იმიტომ რომ მანქანაზე ჰაივეზე გიმგზავრიათ, ჩაწიეთ ფანჯარა, რახმაური შემოდის, რის ხმაურია? სიჩქარეს 111-ის მანქანა და მაგარი გუგუნია, ფანჯარას დაუწევთ და მაგარი ხმაური არის. იმიტომ რომ აპობს სიჩქარით მანქანა იმ ჰაერს და ამის ხმაურია შხუილი. და ახლა რაოდენდერ ხმაური ექნება ასეთ სიჩქარით დედამიწა მიექანება და ჩვენ ეს არ გვესმის ყური ისე გვაქვს მოწყობილი რომ აი ყველაფერი გათვლილი არის. თვალიც ისე გვაქვს მოწყობილი რომ იმაზე მეტი არ არის საჭირო დავინახოთ რაც საჭიროა. ჩვენ რო ისეთი ხედვა გქონდეს როგორც სხვა ცხოველთა სამყაროს წარმოადგენლებს აქვს, ადამიანი შეგვეზიზღება. რომ დავინახავთ და ფორებს ხედავთ სახეზე და სილამაზე არ არის. დისტანცია ჭირდება, ხო, სილამაზეს და თვალიც კოდეთ ესეა. ახლოს სხვანაირად მოეწყობა, შორს მხედველობა გამიგეთ და ისეთად ეს სილამაზე შემოდის ჩვენში, რომ ესთეტიური ტკობაც მივიღოთ და აი ეს თვალი ასე როგორ მოაწყო, ვინ მოაწყო? თავისთავად? ევოლუციის თეორია, მატერიის განვითარების შედეგია? რაოდენ ზღაპარი არის, ხო, ესეთი ცრურწმენები, დარვინისტული და მატერიალისტური. ხო, ჩვენ თვითონ საოცრება ვართ. ადამიანი მეტყველებს, ლაპარაკობს, დადის, წუხილი აქვს, რაღაცას ქმნის, ხო, მუსიკას უკრავს, ხატავს, აქანდაკებს. არქიტექტურული შენობა თავიდან ამოიღო დადო. არ არის სასწაული. აი ამას გადავეჩვიეთ ჩვენ.
და თვითონ ადამიანი რას ქმნის დააკვირდით ხო იმ კანონები რომელიც ღმერთი არის ფუძემდებელი იმ კანონებს მიაგნებს ტრანსფორმირებას გაუკეთოს და ნახეთ რა შექმნა ინტერნეტი მობილური ნებისმიერი ადგილიდან ლაპარაკობდა ლაპარაკობს სისულელეს ჩაჯდებიან მანქანიდან და მე ახლა მოგიყვები თამასა მე ახლა უნდა გითხრათ ისა ნახეთ და არავინ არ დაფიქრებულა ეს ამის უკან ვინ ადგას ხო აი ვინ შექმნა ეს კანონები რო არ ყოფილიყო ვინ რას მოიგონებდა ადამიანი არაფრისაგან რაიმეს ვერ შექმნის შექმნილისგან კი შეუძლია შექმნას და თან ცუცამსახურში ჩაიყენოს არაფრისაგან შექმნა შეუძლია მხოლოდ ღმერთს სიტყვით არაფერი არ იყო მან თქვა და სიტყვით აი ერთი დღე ორი დღე სამი დღე ოთხი და წარმოაჩინა იმ ციხში რომელსაც ჩვენ მკითხულობ და ყურადღებას არც ვაქცევთ გამიგეთ ჩვენ ხიბლავს ადამიანები რომელიც გაკარპებული ყავს და გვაოცებს ადამიანი აო ბიჭო ნახე რა მაგარია წლის საუკეთესო კაცი ბიძინა რა წლის საუკეთესო ცოდვილი კაცი შეიძლება წლის საუკეთესო ცოდვილი დაამატეთ რა საუკეთესო რა კრიტერიუმით არის ხა წლის საუკეთესო ან სპორტში წლის საუკეთესო რაღაცა სტატისტიკას ექვემდებარება ამდე ინგოლი გაიტანა რაღაცა კრეტინიზმი და აუ რა დაასუკრავთ რა გავაკერპეთ რა გავადრო და ყველას დაბიწყებას მიეცემა 1000 წლის მერე ვისე მახსოვრება ხო ბიძინა ივანიშვილი და რომელიღაცა ის სპორტსმენი და მსახიობი როგორ ჩვენ არ გვახსოვს რა იყო 5000 წლის უკან აი არ გვახსოვს ხო უბრალოდ ჩაწერილია ბიბლიაში და ისეც არ გვჯერა რომ რეალური პერსონაჟები არიან ადამი ევა და ასე შემდეგ და საერთოდ ბიბლიაში არც ერთი პერსონაჟი მოგონილი არ არის 3237 პერსონაჟი არის რეალური ბევრჯერ გავიმეორე ეს ციფრი 3237 პერსონაჟია ბიბლიაში. სუ ყველა რეალურია. ამას ვერ ვიტყვით რომელიმე რომანზე. შექსპირის არც ერთი პერსონაჟი რეალური არ არის. ტოლსტოის არც ერთი პერსონაჟი რეალური არ არის. მასალა აიღო რეალობიდან, პროტოტიპები ყავს და შეთხზა თავისი ფანტაზიით. ამ ახლა როცა გვიყვება რომელიღაცა მწერალი საწოში ცოლქმრის ურთიერთობას ესწრებოდა ის იქ. ვინ დაგასწრებს მაგას? ისე რომ ეს მის ფანტაზიებია, მისი ფსიქოლოგიური ინტელექტუალური დონე არის ეს და თუ მაღალ დონეზე არის, უფრო რეალურად წარმოადგენს მაგას და დაგვაჯერებს. ხო? და თუ არასწორად წარმოადგენა, გამოიჯერთ ფსიქოლოგიურ უზუსტობებში და ეს ასტიტყვება რა. დამაჯერებლობა აკლია მას. მხატვარი არ არის ძლიერი ინტელექტუალი, რომ ფანტაზიით რეალობა კარგად მოიტანოს, ხოლო რეალობა ფანტაზიით. ეს რეალობას იცნობს და ფანტაზიით ეს რეალობა შემოიტანა სინამდვილეში და თავის იდეას დაუქვემდებარა. მეც ბიბლია ფანტაზიების ნაყოფი არის? ადამიანია მის შემოქმედი? არა, არა, მეგობრო, არა. არა. ამიტომ იყო მოწმუნე ცოცხალი ღმერთისა, დავამატებთ, მოწმუნე ცოცხალი ღმერთისა. ამის წყარო მხოლოდ და მხოლოდ თავად ღმერთის თვისებებისა და ჰასადების წარმომჩენი ის ციგნია რომელიც ავტორი თვითონ არის და გამოიყენა ადამიანები მთელი 1600 წლის მანძილზე 40 ავტორი როყავს ამას მიწიერი და ერთმანეთს არ ეკამათებიან იმიტომ რომ ღმერთი არის ავტორი აი აქედან ინფორმაცია გვაქვს ჩვენ სამყაროზე ადამიანზე ჩვენ მდგომარეობაზე ტრაგიზმზე სიკვდილზე სიცოცხლეზე და დედამიწის ისტორიაზე დასაწყისზე და დასასრულზე აქ აი ამის გარდა სხვაგან ამას ვერ გაიგებთ სვალან არის ამის წინააღმდეგობები. ყველა დანარჩენი ეწინააღმდეგება ყველაფერი ბიბლიას რაც შეიძლება. მეცნიერებაც ეწინააღმდეგება. ლიტერატურაც ეწინააღმდეგება. გადაკეთება მიდის და ალბათონო ზღაპრების იმაში ვართ, რელიგიური ზღაპრების ქვეყანაში ვართ და ღმერთია ვინმეს სამართლიანობის პრინციპიდან შეერჩენს ამას. მე დეკამატებთ ამას. ამიტომ ისე არ გარდაიცვალოს ადამიანი, რომ ღმერთზე წარმოდგენა ამერთის მითითებით მას არ კონდეს. ამისთვის საჭიროა საღვთო წერილის მანამდე არ იყო და გვაქვს აგერა. მანამდე არ ვიცი რა რა საშუალებით ეცნობოდა ადამიანებს. იცი კი ვერც ერთი ადამიანი მე რიტყვის ღმერთს რო შეხვდება, რომ მე არ გიცნობდიო. ასე რომ ახლა ეს მოცემულობა ყველას აქვს საღვთო წერილი და ამის მაგალითად ჩვენ დავრივართ ვიღაც ადამიანებთან, დიპლომიან გულებთან, ველაპარაკ კითხვებს უსმეთ რაღაც საკითხებზე და ის ბოდავს და კითხვა თუ გადაშალე ბიბლია და იპოვე აუცილებლად. და გააყევი და გაპოვნე ღმერთი გააგებინოს.
მე ასე მესმის ეს საკითხი და პირადჩემთვის გარკვეულია ეს ახლა სხვას კიდე ახლა ძალით ახლა გამორიცხულია ოგევნები სხვას კი არა შვილს აი შვილი რო იზრდება შენს ციახში იმას ვერ გააქრისტიანებ ტყუილია ეგა გამორიცხულია გამორიცხულია ეს ასე იდუმალებით მოცული აქტი არის როგორ ხდება ერთი ადამიანის ისმეს მეორეს და ერთი იღებს მეორე არ იღებს რა ხდება ეს არც მომას არ აქვს მნიშვნელობა და არც დობას. აი ბიბლია დასტურებს, აი კაენი აბელი. და არა მარტო ეს. იაკობი ესავი. იზმაელი ისაკი. და აი დავითის ოჯახი, რამხელა ოჯახი, ცხოვლები, რამდენი შვილები ყავს, ხო, რამდენი ქალები ყავს. ერთმანეთს აპაპ. იაკობის ოჯახში გადახედეთ რა ხდება. მარტო იოსებია. წამოწეული უფრო, რომ უფრო მეტად დაინტერესებულია, ხო და დანარჩენები შურით აღიცენ და ძმა გაიმეტეს მოსაკლავად და ბოლოს ღმერთის ჩარევით იგი დაყიდეს უცხო ქვეყანაში 16 წლის მაწვე. რა ტრაგედიაა ხო? ძმება მოილაპარაკე პატარა ძმა გაყიდეს. არ ვიცი რა. განსაში რომ შეიტანო გული გაგისკდებათ რომ ეს რა გულცივობა არის. ვერ წარმომიდგენია 16 წლის ძმა მყავდეს მე და მე იგი გავყიდა. ხო ვერ წარმომიდგენია ამ ცნობიერებით უკვე. ალბათ იმ ცნობიერებით შეიძლება შურის გამო წადილა ერთ მამაშს უყვარხარ შენ და მე კიდე ნახეთ არ მინდა მეტოქე მყავდეს. ზე გაქრისტიანებით ვერავის ერ გააქრისტიანებს. და არც სახელმწიფო დონეზე რომ დაიბადეთ საქართველოს მართმედებელი მოკვდებით მართმადებლურად. გაუცნობიერებელი აზრები ხშირად მსმენია რომ მე მართმადებლად დავიბადე მართმადებლად მოკვდა. რა არის მართმადებლობა რო? იცი რომ ეს სწორია რო? არა, ბიბლია არიცი და ამიტომ რაღაცა გაუგებარი იმით დადიხართ მართმადებო ჩვენი ტრადიციები, მამაპაპები, რა მამაპაპების ტრადიცია? ჯერ ერთი ქრისტიანობამდე რა რასე თაყვანებოდა ქართველები თუ ისეთ ქრისტიანობის შემოსვლამდე? წარმართობა იყო, ხო, არმაზის კულტი იყო. ისინი შევიდა მე რა ქრისტიანობა, რა ქრისტიანობა მოვიდა ვიღაცა ქალმა, არც იცით რა მოიტანა, რა იქა და არაფერი წერილობა წყაროები არა გვაქვს. თქვენ ნინოს ქრისტიანობა მიიღეთ და ბიბლიის და ღმერთი რო გელაპარაკებათ, იქიდან არ ხდება თქვენი გაქრისტიანება. უშუალოდ იესო რო განკაცდა მერე და ახალ ახლაში მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე რა კარგად არის წარმოჩენილი მისი ცხოვრების სამწლიანი პერიოდი, სამწლიანახევრის პერიოდი. და თქვენ სხვა რამეებს იკვლევთ იქ გამიგე, სხვა თეორიებს, იცი, არგიჯერათ, შესწორებები შეგაქვთ, მე ეძებს წინა აღბეგობებს, უი მე ეს როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო. კი ბატონო, არა, შენი ნება მინ გაძალებს. ძალით როგორ შეიძლება სიყვარული ძალით შეიძლება. შეიძლება ძალით სიყვარული. სიყვარული ნებაყოფლობითი აქტია. ხო. რწმენა კიდე ძალით რწმენა სად გაგონილა? ესე ჩვენ ირჩევ ამას. ასე რომ ადამიანი ღმერთს რომ მოწყდა, ეს უკვე დამახინჯდა ყველაფერი. მოკვდა სულიერად, კავშირი გაწყდა ღმერთთან და აი ამ წავედით უკვე ამ ტრაგედიაში და კავშირის აღდგენისათვის განწესებულ დროს როცა მამამ ძე გამოაგზავნა და უთხრა რომ აი ამაზე გასწორდეთ და მომყევითო ამას ძალიან მეური აღარ იღებს. ვინც იღებს ის არის იმ ოჯახის წევრი და გაგრძელებული არის, გახანგრძლივებულია და ბოლომდე ბოლო ადამიანი რო გაქრისტიანდება, მე არ ვიცით ეს ღმერთმა იცის, დამთავრდება ყველაფერი. როგორც ჩვენ დაგველოდა. ხო, მე არც სახელმწიფოდან ვარ გაქრისტიანებული, არც ოჯახის პროპაგანდითა ვარ. არც მამა ჩემს უთქვია ჩემთვის გაქრისტიანდო, არც ეს ჩემი შინაგანი მოთხოვნილება იყო როგორც რელიგიური პიროვნებისა და სანამ ქრისტეს შევხვდებოდი წარმართული რელიგიის მიდრეკილებები მქონდა. ამიტომ საღთო წერილმა ეს ბუროსი გააფანტა, როცა ჩამევარდა როგორ დამტოვებდა ღმერთი ასე წიგნები მომაყარა, ბიბლიის ყველანაირი გამოცემები, ხო, არქეული გინდა ქართული, გინდა რუსული, არის დავყარე ყველაფერი ეს. ხო და აი გამოცემები და დავიწყე რამის გაცნობა. ნელ-ნელა შევეჯე. კითხვა პასუხი გამიჩნდა. მე რედ გადავშალე კიდევ კითხულობ კიდე. მე სხვა ადამიანები როგორ იყვნენ ამ ციკთან? აბა როგორ კითხულობდნენ ესენი ის მაინტერესებს. შენ როგორ წაიკითხე ესა? და მიზიარებდნენ ის ჩემამდე ქრისტიანები, რომლებიც მათ თავი დადეს ქრისტესთვის. ფიზიკურათაც კი ემტერებოდნენ და ჩვენ ისეთი პერიოდში დაგვბადა ღმერთმა რომ არ ემუქრება ჩემ ფიზიკას რწმენის გამო რაიმე. ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, რომ აი სახელმწიფო კანონები იცავს ყველას რწმენას. ამიტომ შეიძლება ეს სახიფათოც იყოს. რაღაც დაიდე, თვით ტკბობას მიეცე და დაირწმუნდე, რომ შენ ქრისტიანი ხარ.
არა, მე მამა ძაღლია, სატანა როგორ მუშაობს, უნდა შევიმეცნოთ ეს. ხო, ქრისტიანობა არ არის დღესაც ევროპაში, არ დადიან ახლა ის პროტესტანტები და დადიან კათოლიკები და ყველა კათოლიკე ის არის რა, ქრისტიანი ეჭვებარებათ. არა, მთელი სამხრეთ ამერიკა და იქ ამიყავი? არა, ნახე რა ქრისტიანებიც არიან. საქართველოში ამიყავი რა მართლმადიდებლები არიან. რუსეთში ამიყავი რა მართლმადიდებლები არიან. არიან, კი მართლმადიდებლები, მაგრამ ქრისტიანები არ არიან. ქრისტიანობა არის ქრისტე. ქრისტე კიდე არის სიცოცხლე. სიცოცხლე კიდე სასწაული. შენ უნდა გააცნობები რომ მკვდარი ხარ და ჭირდება დაბადება. ეს კი ღმერთი აკეთებს ამას და ამას კი გაიგებ იმ ნაყოფებით, რომელიც დაბადებულ ადამიანს აქვს. პირველი ნაყოფი არის ძალიან ძლიერი სურვილი კვების აღმერთის სიტყვისა. ესე იგი, ღმერთთან მჭიდრო კავშირი ბიბლიის მეშვეობით. აი ეს თუ არა გაქვს 1000 ერთხელ ხო, აი ამას ხანდახან ესე სიზარმაცის გამო ჩახედავ, ესე იგი დაბადებული არა ხარ. აი შინაგანი ისეთები უნდა ქონდეს, როგორც ნარკომას აქვს წამლის მოთხოვნილება. როგორც კუჭი აბორგდება გამიგე, რომ 8 საათი მშიერი გაძელი, 9 საათი, მაგრამ მე ისე დაიმხე ქვაბი თავზე. ხო გთხოვს, ყოველ დღე საჭმეს ორგანიზმი. ხო და სულიერი დაბადებული, სულიერ საზუს თუ არა გთხოვს, რანაირი დაბადებული ხარ. და ამას გონია თქვენ რიტუალებით შეხვალთ ახალ სადასასწრებელში, მაშინ ამაოთ გაკულა ჯვარზე და აღმდგარა იესო ქრისტე. ღმერთი არ წყდება და არ შეבדება, ამაც ვერ გაიგებს ჩემო კარგებო. უყური მიუგდოთ საღვთო წერილი და ღმერთი როგორ გველაპარაკება და სხვებს ორი არ უგდოთ. ამიტომ თავად ჩვენ უნდა დავუსვათ ჩვენ თავს კითხვა, რამდენად ვარ მე ქრისტიანი და სხვები არ უნდა გვაღიზიანებდეს. არ არის ქრისტიანი რა პრობლემა, რა შეჭხვები დაანებე თავი. რა ძალთ ხო რა ქრისტიანებს გიყვარ შვილი, ძალთ ვერ გააქრისტიანებს, გამორიცხულია. და ილოცო ღმერთთან და ის გადაწყვეტ. გადაწყვეტა გადაწყვეტილებას ღმერთი იღებს, მე არ ვიცი როგორ. ამ ახლა შეგონებებით რომინმე გააქრისტიანდეს, ისტორიას არ ახსოვს. ქრისტესთან დადიოდა მთელი ოჯახის წევრები, გამიგე და იმ დაძმებიდან მე არ ვიცი სხვებს რა ბედი ეწია, მაგრამ ორი მაინც. უკვე სული წმინდის მეშვეობით აგერ ავტორი არის წერილებისა. ერთი არის იუდა, მეორე არის იაკობი. ეს იესო ქრისტეს ნახევარი ძმები არიან, დედით ძმები არიან და ის მითი დამსხვრეული არის ბიბლიის თანახმად, რომ არ გჯერათ რომ ამ არიან ისო ყოლა იესო არ გაკარებია იოსებს. ხო, ისე უყურებდა ქანდაკებასავით სახში როგორ არ გინდათ. აი ეს მარიამის კულტი როგორ აქვს ესე რომ წმინდანი იყო და რას ლაპარაკობთ იმან შვა ბავშვები? შვილები შვა აღმოსავლეთი იყო და მრავალი შვილიანობა ეს ნაყოფიერება ეს ღვთაებრივი აქტად ითვლებოდა ქალის იმაში. და იოსები ესე იგი ისე თოლი მოიყვანა და დასვა ისა ისა თოჯინა? რა როგორ გეკატრებათ? ძმები ყავდა მას, ძმები დადები, წერია და არ გჯერა და არ უჯერებთ იმას. თქვენ სხვანაირი დატვირთვას აძლევთ ამას. ხო და თავისი დედმამიშვილებმაც კი ვერ გაიგო ეს რომ ღმერთი იყო. და მე სასწაული მოხდა და ორი ძმა აგერ ნახეთ, იუდა და იაკობი აგერ წერილების ავტორებიც არიან, რომელიც ჩვენ გავიცანეთ ეს წერილები. ეს საშნელი თეორია არის ჰუმანიზმი. ჰუმანიზმით ადამიანი მეორე ადამიანს ჩაგრავს. ახლა ჩვენ ჰუმანურ ქვეყანაში ვართ. არა ვართ დაჩაგრულები, როცა რომელიღაცა ტიპი დაინიშნავს, თქვა $13,000 ერთ თვეში და შენ გაქვს რაღაცა $1,000 ხო თვეში. ეს სამართლიანობა, რომელიც შენ მუშაობ ის არაფერს არ, ან კიდე ფეხბურთელს გქონდეს 100 მილიონი წელიწადში შემოსავალი, რომელიც ბურთის თამაშს გარდა არაფერს არ აკეთებს. შენ კიდე დღე და ამერო წარმოებაში ხარ, ან პურს აცხობ, მე პურე, მე დაზგასთან ახარ და რაღაცებს ქმნი და საათში გაქვს $20. სამართლიანობა არის? აა, უსამართლო ქვეყანაში ვართ ხო დედამიწა, ეგრეა ჩემო კარგებო. აა, პროფესორი დღე და ამერ ტანჯება ამ ციგნებთან, მთელი ამბავი ციგნებს წერს. იმის ხელფასი რა არის? აბა გადახედეთ და აგერ ჩოგუბურთელი, ფეღბურთელი და არის ტვინცარიელი აქვს, ბურთი აქვს თავში და მილიონები მოზდის და ამ მილიონებით მე არის გაბლაშტული და შენ ისღა დაგჩენია რომ ამას ახლა ავტოგრაფები ჩამოვარტო და ზდიო. და თან ის ვერ გაძღა რა დაახვავა სახლები, მანქანები, ტრიაპკები და აი ესეთი ხალხი აძვირებს ცხოვრებას კა. ზემოდან ხალხს უყურებენ. ხა სამართლიანია კაცი ფეხბურთის თამაში 100 მილიონს იღებდეს და კაცი ვინც პროდუქციას უშვებს, ვინც ყვებავს, ვინც გვაცმევს, ხო, არის ბევრი ასეთი ხალხი, აი ჯოჯოხეთული შენ, თუნდაც ზეინკალი რა. დაიხჯობეთ, ზეინკალი რო არ იყოს, წყალ კანალიზაციის ზეინკლები რო არიან, დაიხჯობა ადამიანი. აი ამას იცით რა სამარცხინო ხელფასი აქვს. ან ქუჩის, თქვათ, სანიტარიის დამცველებს, რომ როგორც არიან, თქვათ, დამლაგებლები ქუჩას რო ხვეტავენ. იმის ხელფასი იცით რა არის?
აი ესეთი ეს ქვეყანა რაგინად ჰუმანიზმეს გააკეთ. აი ჰუმანიზმი. ჰუმანიზმი საშინელება არის, მეგობრებო. ღმერთია თვითონ ადამიანი და მე ერთმანეთს ებრძვიან ეს ღმერთკაცუნები. მეტოქეები არიან. ფეხბურთელი ფეხბურთელის მეტოქია. ხო, აი ეს ეს პარტიის რაღაცა ლიდერები ერთმანეთს მტრობენ. იმიტომ რომ ყველას უნდა ღმერთო ეს კონფლიქტი იქნება მუდამ სანამ დედამიწა იარსებებს. დედამიწა კი მარადიულად არ იარსებებს დაიწყება. ეს ინფორმაცია მოგიტანა ღმერთმა რომ ნუ იქნებით ერთმანეთს რა აზრი აქვს მაინც გარდაიცვლები. რა საჭირო ეგ? ან კიდე ოხრად დაგჭება ყველაფერი, ხა მილიარდელი ხარ თორე ბიზნეს რა ყველაფერს აიღებს. არაფერი სულ 1000 წლის მერე სოლომონის სიმდიდრე ვინმე მცის? ყველაზე მდიდარი კაცი იყო მსოფლიოში, მთელ კაცობრიობის ისტორიაში. მთელ ოქროზე ხანა იყო, ყველაფერი ქონდა, ჩაიხდე და ნახეთ რა სწორად თანამედროვე ყველაზე ბრძენი კაცი იყო. რამდენი მისი აგიგავების ავტორია, ქებათაქება რამდენი და ეგრე არის წერი ეგერ ხო პირდაპირ. ასე რომ რამბები ვინმე რამე და შერჩება ხა? არაფერი. ყველაფერს აქ რასაც მოიპოვებ აქ რჩება და ყველაფერი ეს აქ რჩება, დედამიწას იწვება და აორთქლება. აი ეს მუზეუმები, ბიბლიოთეკები, სულ ყველაფერი ჩვენ დღეს რო და დაიწვება, აორთქლება და ფიჩო არ გინდა ეს დაიჯერო. ვარ არის ტყუილია. კი ბატონო, კონდეს შენინება არის და სხვა დედამიწას თავი დავანებოთ რა, ვიცი? ხვალინდელი დღე გაგიტენდება თუ არა? სიმწელი ასაკოვანი კი არ არის. გვდება 2 თვის ბავშვი, 3 წლის ბავშვი, 20 წლის. სიმწელი ასაკი არის ის. ამიგეთ და ასევე გვდება ღრმა მოხუცებულიც. ახალ ბავშვი და დაბადებულიც გვდება. დღეს ავანტყოფებში, სოფლიო ავანტყოფებში ბავშვები ებრძვის სიმწელის 10-12-ის, 5-ის და 2 წლის. სავსეა. მაგრამ ახლა ეგ ინფორმაციები ხო შემოდის ახლა ჩვენ იმამდე ხო? ჩვენ ღმერთიდან ვიცით ეგა რომ სიმდილი 100%-ით მეფობს და ვერ გადაგაჩენს რა იყავი ბავშვობაში და რა მაგარი ხარ და რა რამე დღეს ხაი სააკაშვილი პრეზიდენტი იყო და დღეს პაციენტი ეგერ გიჯობანას თამაშობს. აი დიადიდან სასაცილომდე ერთი ნაბიჯია ნაპოლეონმა თქვა. ხო აქებდნენ ადიდებდნენ ახლა აძაგებენ ლანძღავენ და მოიხსენებენ უდიერა და გდეა გაპარჭყული 2 წელიწადი და 2 თუ 3 თვე არის უკვე არის კლინიკაში. ციხეშიც არ არის კლინიკაში არის. და გამოადებილებენ, გამოდებილდები ახლა ეგ კაცი რა, ესე როცა ინტელექტს არ ამუშავებ, ხო, მით უმეტეს ეგეთი აქტიური ტიპი, ჰიპერაქტიური იყო სააკაშვილი. ახლა ჩიზოფრენიკი. ხო, ფსიქიკურად ცოტა რაღაც პრობლემები ჰქონდა ამ კაცს. ყველა ადამიანს აქვს, ცოდვადაცემული ადამიანი ფსიქიკურად, ვთქვათ, როგონიათ გაწონას, ანუ რას უკაცრავ, ღმერთს დაშორებული ადამიანი არის უკვე არანორმალური არის ის, მაგრამ ამ ნორმებს ადამიანები აწესებენ და გონიათ ჩვენ ახლა ნორმალურები ვართ, ესე გონიათ თქვენ ეს უბრალოდ პირობითი ცნება არის, შეფარდებითი არის, რასთან ნორმალური? აი სახელმწიფო სისტემასთან მიმართებაში თუ კონფლიქტში არ მომდიხარ, ნორმალური ხარ, თუ აუჯანყდები, არანორმალური ხარ. და ღმერთს რო დაშორდა ადამიანი ნორმალურია? აი შიზოფრენი და გახდა უკვე აირია, აიჭერა მისი გონება. თან კიდე ასაკში შედის ადამიანი და უცებ ყველაფერი ავიწყდება. აღრაფილი აღარ ახსოვს. უკვე თავის ავიწყდება, სახს ვერ აგანებს. რა უცნაურია რა? და არავინ არ ფიქრობს მაგაზე. აი როგორც რაღაცა ვირუსი შედის და კომპიუტერი აირევა და ვერაფერს ვერ იპოვით. ადამიანშიც გონებაში რაღაცა შედის, არ ვიცი და აირევა ყველაფერი. ვერცნობ ვერავის. ჯაჯღანებ, ყვირი ხარ. და ბოლოს ჩავარდები საწოში და სულ ზღაფავ. და სხეული დარჩება საწოში და ეს იმდენად საზღარი ეს სხეული, რაც არ უნდა შეყვარებული იყოთ იმ სხეულს, აიღებ და გადააგდებთ ერთსია თეთრი იმით სისწრაფით, რომ მიწაში გადააგდოთ ეს სხეული. იმიტომ რომ ყარს ყველაფერი, ხო? დატოვეთ გვამის მიწის ზედაპირზე ერთვე და იქ ვერ აღარ შეხვალთ. ყარს ყველაფერი ისეთი სუნიერი. აი ესეთი არის ადამიანი რა, ახლა რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი და რო აფერადებენ ამ იმას, რატომ რეალისტები ვართ ხო ჩვენ ღმერთმა რეალურად სამყარო შექმნა და ღმერთის გარეშე სამყარო უკვე წავიდა უკვე ხრწნადობაში და უნდა დაიწვას ეს რაც ცუდია, რაც უსარგებლო დაწვას ექვემდებარება. აბა რატო უნდა დაწვა რაც კარგია? განახლება თუ არის აი აუცე. რა თქმა უნდა უნდა განახლდეს ის რაც ძველია. როგორც ცხოვრებაშიდაც განახლება შეიძლება ნებისმიერ რამის. თებში გაგიტყდათ, განვაახლეთ. ტანსაცმელი დაგვიძულდა, განვაახლეთ. მანქანა გადაგვიძულდა, განვაახლეთ. ეს საიდან იღებს საფუძველს? ესე იგი, ჩვენი სხეული დაძველდება, უნდა განვაახლოთ. განახლებული სხეული თუ ღმერთთან არ იქნებით ჩვენ, დავიტანჯებით. თუ განახლებული სხეული ღმერთთან ვიქნებით, ნეტარებაში ვიქნებით.
ასე რომ ამ სხეულს ასე ქვია განდიდებული სხეული და განუდიდებელი. ვინ განადიდა ჩვენი სხეული? აი ჯვარზე იესო ქრისტემ. თვითონ აღდგა განდიდებული სხეულით. განდიდებული სხეულს უკვე ქრისტეს ვერანვირაფერს ვერ დააკლებდა. ვერც მოკლავდნენ და ვერ ჯვარზე გააკრავდნენ. და სანამ ისეთი სხეულით იყო უცოდველი ხოლოდ განუდიდებელი, უცოდველი, ცოდვა არ ქონდა მას, ის ექვემდებარებოდა გაშლა და დაშლას და მართლაც გააკრეს ჯვარზე და შეურჭეს ისა და კარგად ჩამოშორდა სხეული მის სულს და განახლდა მესამე დღესვე სხეული. და აი განდიდებული სხეული წარდგა, რომლის ნაკვალევიც კი ემჩნეოდა ცოტა ხნით თომას რო უთხრა, არა ვარ მე სულიო, მე ნახე, მე ვარ ხორჩესხმული არსება. უცნაური, აი ეს ელოდება ადამიანებს, რომლებმაც იწამა იესო ქრისტე და აღდგომარი 100%-იანი რეალობა. თუ ეს არ არის, ჩვენ მოტყუებული ვართ. ესე ქრისტიანობა მაშინ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტყუილი ყოფილა მსოფლიო ისტორიაში. და ესეთი რამე როგორ შეიძლება ხო? ასე კაცო, ყველა მოტყუდა, ყველა მოატყუ 2000 წელი, ყუდებით. ათულა ესე იგი ახალი აღთქმის პერიოდიდან. აღდგომა, გამოაცალეთ აღდგომა, ქრისტეს ეს წიგნი ჩვეულებრივი წიგნია, რა თქმა უნდა მე ეგა. აქ სასიხარულო ის არის, რომ ქრისტეში ყველა აღდგება. ჩვენ ხო ეგვაწუხებს გარდაცვალება, რო არ ვიცით რა არის. სიკვდილზე გამოიმარჯვა იესომ. ხო, კეთილი ჩემოკარგებოთ. აღარ დაკეულეთ მაშინ და აგემშვიდობებით ყველამდე ჩემოკარგებოთ. დიდი მადლობა ყველასა.